გავედით უკვე პირდაპირ ეთერში, ტრადიციულად ცოტა ხანს დაველოდოთ, მანამ სანამ ჩვენს მსმენელს მიუვა შეტყობინება და შემოგვიერთდებიან და დავიწყოთ. So we are already on Facebook Live. Let's wait for a few seconds and let's start. კარგით, შეგვიძლია დავიწყოთ უკვე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვარ თათია-მტედლიშვილი, ნეიროფსიქოლოგი და მე დღეს ვიქნები ამ ასე ვთქვათ, დღევანდელი ჩართვის მოდერატორი. ჩვენ დღევანდელი სტუმარია რეაბილიტაციური ფსიქოლოგიის დოქტორი, ქალბატონი კეთლინ დირი. და დღეს უნდა ვისაუბროთ ძალიან საინტერესო თემაზე, როგორიც არის შფოთვა. მანამ სანამ დღეს ჩვენს დღევანდელ ჩართვას უკაცრავად დავიწყებთ, ასევე წარგიდგენთ დღეს ჩვენს ლაივის თარგმნის ფსიქოლოგი თამთა საამიშვილი, ასევე ყველასთვის უკვე კარგად ნაცნობი და ტრადიციულად ჩვენს საუბარს ჟესტურ ენაზე თარგმნის ლეკუნა ჯაფოშვილი. შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვისვათ შეკითხვა კომენტარების სახით. თუ გსურთ რომ იყოს უფრო კონფიდენციალური, შეგიძლიათ მოგწეროთ პირადი შეტყობინების სახით და მე ამ ყველაფერს პირდაპირ ეთერში გავაჟღერებ და ვკითხავ ქალბატონ კეთლინს. კარგით, შეგვიძლია დავიწყოთ მაშინ. მე პირველი შეკითხვა მინდა დავუსვა ქალბატონ კეთლინს, რომ ზოგადად ჩვენი დღევანდელი ჩართვის თემაა რატომ შფოთავს ჩემი შვილი. ჩვენ უნდა განვიხილოთ შფოთვის გამომწვევი მიზეზები, თქვათ, რა შემთხვევაში ითვლება შფოთვა ნორმა და რა შემთხვევაში საჭიროებს უკვე სპეციალისტის კონსულტაციას და განვიხილოთ, ასე ვთქვათ, შფოთვას სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფთან მიმართებაში ასევე. მინდა რომ საუბარი დავიწყოთ აი ზოგადი განხილვით, აი რა არის შფოთვა და რატომ შფოთავთ. ეხლა ჩემს პირველ შეკითხვას თარგმნი ინგლისურად და დავიწყებთ უკვე საუბარს. Hello, dear Kathleen. First of all, thank you very much for being our guest speaker today. And we are going to talk about a very interesting topic, why my child is so anxious. Let's start and discuss, define in general, what's the anxiety and why it happens. Okay, thank you for inviting me back to talk here. This is a really important topic and a really big topic because anxiety can look very different to everybody. We talk about it as a singular thing, but it's actually very highly individualized. So the first thing I want to say is that not all anxiety is bad. In fact, we all experience anxiety to some extent. Mm-hmm. ქალბატონი კეთლინი პირველ რიგში მადლობას გვიხდის კვლავ მოწვევისთვის, იმიტომ რომ ვინც არიცით უკვე რამდენჯერმე იყო ამ ჩვენი პლატფორმის სტუმარი და აცხადებს, რომ ნამდვილად დღეს მართლა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, ან შფოთვის შესახებ და მართალია ვისაუბრებთ შფოთვაზე, როგორც რაღაც ერთ ასე ვთქვათ მოვლენაზე, თუმცა მისი გამოვლინებები საკმაოდ ინდივიდუალურია და სხვა ადამიანთან შეიძლება განსხვავებულად ვლინდებოდეს. და ასევე აღნიშნავს იმას, რომ პირველი რითიც უნდა დავიწყოთ არის ის, რომ შფოთვა არ არის ყოველთვის ნეგატიური მოვლენა. Anxiety is actually hardwired into our brain as a safety precaution. It keeps us from harming ourselves so that we can live long and happy lives. ანუ სინამდვილეში შფოთვა ან ჩვენი თავის ტვინი არის მოწყობილი ისე რომ
რეაგირებდეს საფრთხეებზე, ასე ვთქვათ, და შფოთვა წარმოადგენს აი ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის აუცილებელ პირობას, ხო? ანუ შფოთვა გვეხმარება ხშირად იმაში, რომ თავი ავარიდოთ საფრთხეებს და ეს კი თავის მხრივ გვეხმარება გადარჩენაში. Anxiety also serves other functions for us. It keeps us on task. It lets us experience things like going to an amusement park or skiing down a long hill and doing things that are scary but fun at the same time. კი ბატონო, ანუ შფოთვა გარდა ამისა ხშირად გვეხმარება იმაში, რომ ფოკუსირდეთ ამა თუ იმ ამოცანაზე, დავალებაზე და ასევე შფოთვა ხშირად არის განუყოფელი ნაწილი ისეთი გამოცდილებების, რომელიც ერთის მხრივ საშიშია და მეორეს მხრივ სასიამოვნო. აი მაგალითად სრიალი, ხო, ან რაღაცა გასართობი ატრაქციონები მაგალითად. And I'm sure I'm not the only one who experiences this. I often say I like having a deadline for a project because there is a night before the deadline for my anxiety to build to get something done. And so for some people, a small level of anxiety is actually helpful in our lives. კი ბატონო, და კიდევ ერთი მაგალითი მოიყვანა, რომ აი შფოთვა ხშირად, ხო, განსაკუთრებით როცა ჩვენ გვაქვს რაღაცა დავალებისთვის დაწესებული ვადები, ვადების არსებობა ძალიან კარგია, ხო, ხშირად სასარგებლოა, იმიტომ რომ ეს ვადა გვეხმარება ზუსტად იმაში, რომ უფრო მობილიზდე და შევასრულოთ ეს სამუშაო და ანუ გარკვეული დოზით შფოთვა, ხო, ანუ აი ამ მხრივ არის სასარგებლო. So it lives in the oldest part of our brain. And I mentioned this, I don't want to go deep into anatomy, but there's a part of our brain called the amygdala. And this is the oldest part of our brain, way back to caveman days. And so if you can think about it that way, anxiety existed to protect us in the world. კი ბატონო, მე დღეს არ მინდა რომ ხო დეტალურად და სიღრმისეულად ვისაუბროთ, ძალიან შორს წავიდე ანატომიური სტრუქტურების განხილვის თვალსაზრისითო, თუმცა უნდა ვახსენოთ, რომ თუ კი თავის ტვინზე ვსაუბრობ, თავის ტვინსა და შფოთვის ურთიერთკავშირზე, თავის ტვინი შედგება რამდენიმე შრისგან და ამ ერთ-ერთი შრე, რომელიც არის ასე ვთქვათ, უძველესი და ჯერ კიდევ შეიძლება გამოქვაბულის დრომდე დროის გამოქვაბულში ცხოვრების პერიოდიდან, ხო, ადამიანს გააჩნდეს, ეს არის ამ შრის ერთ-ერთი ნაწილი, სტრუქტურა თავის ტვინში ამიგდალა, ხო, არის დაკავშირებული სწორედ შფოთვასთან. ანუ იმის თქმა მინდაო, რომ ეს შფოთვა ძალიან დიდი ხანია არსებობს, ხო, ანუ ევოლუციური თვალსაზრისით და ფუნქცია სწორედ ჰქონდა ადამიანის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. So I mention this because we have newer, more evolved parts of our brain that are a little more flexible, but this very old part is very sort of strong in its approach to life, and it's harder to change things that live in this old part of our brain. And so anxiety, for that reason, while we certainly can change it, and we're going to talk about some solutions, it can be very difficult and overwhelming at times. კი ბატონო, ანუ აი ეს ამას რატო უსვამ ხაზს, იმიტომ რომ ეს თავის ტვინის განვითარებაზეც თუ ვისაუბრებ, თავის ტვინს აქვს შედარებით გვიან ევოლუციის თვალსაზრისით შედარებით გვიან განვითარებული ნაწილებიც, ხო, ან შრეებიც, რომელიც უფრო მოქნილია ცვლილების თვალსაზრისით, მაგრამ აი ამის ხაზგასმა, რომ შფოთვა არის დაკავშირებული ზუსტად იმ ტვინის უძველეს ნაწილთან, იმის საილუსტრაციოდ სურს, რომ ხაზი გაუსვა, რამდენად რთული შეიძლება იყოს ამ შფოთვის ცვლილება, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, რომ რა თქმა უნდა არსებობს ბევრი სტრატეგია და რეკომენდაცია, რომელიც შფოთვის მართვა შეიძლება დაგვეხმაროს, მაგრამ რამდენად რთულად შეიძლება იქვემდებარებოდეს შფოთვა გარკვეულ ცვლილებებს, სწორედ იმის გამო, რომ ტვინის ის უბანი, რომელიც მას მართავს, არის ასეთი ძველი ევოლუციური თვალსაზრისით. So all of this is to say that anxiety only becomes a problem when it is out of proportion to the situation and it disrupts our ability to get through our days. კი ბატონო, ანუ ვისაუბრეთ ესე იგი მანამდე იმაზე, რომ შფოთვა გარკვეული დოზით არის სასარგებლოც კი და ანუ შფოთვის უარყოფით მხარეზე, ანუ შფოთვაზე უარყოფით კონტექსტში ვსაუბრობთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა იგი აღარ არის უკვე პროპორციული, აღარ არის ასე ვთქვათ, შესაბამისი სიტუაციის, ხო? აი ასეთ შემთხვევაში იწყებს უკვე ადამიანისთვის ხელის შეშლა. And when I say that, it implies that it's not an on and off button, but anxiety is a continuum of feelings and emotions around fear
and discomfort. And so it's not a single thing, it is very individual, and we all have a little bit of it, but for different situations, it can be very highly individualized. კი ბატონო, ანუ ესეთი ღილაკი არ არსებობს, ხო? ანუ ესეთ რაღაც ჩამთავ-გამორთავი ღილაკი ამის და გარდა ამისა თვითონ შფოთვაზე რო საუბრობთ, ესეც არის სპექტრი, ხო? შეიძლება რაღაც სხვადასხვა ნაირად ვლინდებოდეს ყოველი ინდივიდის შემთხვევაში. ბატონო, მკითხვას დავუსვამ, ანუ მოკლედ შევაჯამებ, აი რაც ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ქალბატონმა კეთლინმა ისაუბრა, რომ შფოთვას აქვს ასევე ფიზიოლოგიური საფუძვლები თავისი, რომელიც შეიძლება დამატებით, ასე ვთქვათ, ჩარევას საჭიროებდეს კონკრეტულ შემთხვევებში. თუმცა ასევე მან ისაუბრა, ასე ვთქვათ, დადებით კონტექსტზე, რომ ყოველთვის შფოთვა არ არის პრობლემა და პირიქით ზოგჯერ ჩვენს ქმედებას აღძრავს და მოკლედ ძალიან ბევრი ისაუბრეთ ამაზე. ვფიქრობ, საინტერესო იქნება, რომ განვიხილოთ შფოთვა ასაკობრივ ჭრილში. დავიწყოთ მაგალითად, ვთქვათ, პატარა ბავშვებით, აი სკოლამდელი ასაკით და შემდგომ გავაგრძელოთ, ვთქვათ, სასკოლო ასაკში. ანუ თუ არსებობს ეს ასაკობრივი განსხვავებები, როგორ ვლინდება შფოთვა სხვადასხვა ასაკში. კონკრეტულად აი ამ საკითხზე რომ ვისაუბროთ და ასევე რა საერთო ნიშნებით შეიძლება ვლინდებოდეს ეს. Kathleen, thank you very much for sharing very interesting information. And so, as you mentioned, the anxiety can occur to like anytime to anyone for some reasons, right? And then discuss the anxiety through child development. Start young children and maybe then continue discussion school-age children, right? What are the differences, if so, if there is some differences, what are the differences, how anxiety can be manifested, for example, in case of young children? And let's start and I'll ask more specific questions later. Okay, and that's a great question, thank you. Because we know that some different types of anxiety are normal and expected, there is a strong link to natural child development processes in terms of certain types of anxiety. For example, anyone who's had a small child has probably experienced walking away into another room and having their child scream bloody murder because they're afraid that their parent has abandoned them forever, right? ნამდვილად კარგი კითხვაა ეს ვთქვათ სხვა ასაკობრივ ჯგუფთან თუ არის რაიმე კავშირი შფოთვის ხო ნამდვილად არის და არის შფოთვის გარკვეული გამოვლინებები რომელიც შეიძლება ნორმალურადაც ჩაითვალოს ხო იმიტომ რომ ხშირად ჩვეულია ასე ვთქვათ გავრცელებულია სხვა ასაკობრივ ჯგუფში მაგალითად ნებისმიერ თქვენგანი რომელსაც აქვს შეხება ყავს მცირეწლოვანი ბავშვი ალბათ ამეთანხმებაო რომ მქონია ესეთი გამოცდილება როცა გასულა გვერდით ოთახში და რაზეც ბავშვი რეაგირებს ძალიან მწვავე შფოთვით ხო შეიძლება იყოს ყვირილი, ტირილი ხო ანუ და რატომ? იმიტომ რომ ბავშვს ამ დროს აქვს განცდა რომ მშობელმა სამუდამოდ მიატოვა იგი. So we call this reaction in very young children separation anxiety, and it is part of the normal child's development. It typically starts when they're about 8 months old or so. And can last usually until they're 1 or 2 years old. კი ბატონო, ჩვენ ბავშვების აი ამ რეაქციას უწოდებთ სეპარაციის ან განშორების შფოთვას, ორივენაირად შეიძლება შეგხვდეთ ლიტერატურაში და ეს ითვლება, რომ მიჩნეულია, რომ ეს არის ტიპიური რეაქცია, ანუ გავრცელებული რეაქცია მცირეწლოვან ბავშვებში, როგორც წესი იწყება სადღაც დაახლოებით შეიძლება 8 თვის ასაკიდან და გრძელდება 1-2 წლის ასაკამდე. Young parents in particular, you know, if it's your first child, I know this can be very distressing for a parent to see your child panic. But it helps to understand that this is part of their normal development. You are already the center of their world. So the things they do to keep you there, to make them feel safe, crying, tantrums, frantically searching for you. But this should gradually go away
over the first couple of years of life. და მე მესმისა, რომ ეს მშობლებისთვის განსაკუთრებით შეიძლება ახალგაზრდა მშობლებისთვის, რომელსაც ერთი შვილი ყავთ, ხო, ანუ იყოს ძალიან დამრჩგუნველი, აი ამ ბავშვის ამ რეაქციების ხილვა, ხო? თუმცა მინდა გააცნობიეროთ, რომ ეს არის განვითარების, ან ტიპური განვითარების ნაწილი, იმიტომ რომ მშობელი ამ დროს არის ბავშვისთვის, ასე თქვათ, სამყაროს ამიტომ ეს ქცევები ყვირილი, ტირილი, ტანტრუმი, ხო, ეს ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში რო ეძახით რაღაცა ისტერიკა მოაწყო ბავშვმა ბჭყალებში, ხო? ანუ ეს ყველაფერი ემსახურება იმას, ან თქვათ ოთახში ესე გადაადგილება, რომ როცა ეძებს ბავშვი მშობელს, ხო, გამალებული. ანუ რეალურად ეს ყველა რეაქცია, ბავშვის ეს რეაქცია ემსახურება ამით ცდილობენ თქვენს დაბრუნებას, ხო? ანუ თქვენ შენარჩუნებას და არის ტიპიური რეაქციები ამასაკის ბავშვებში. მადლობა, თამთა, ერთ კითხვას დავუსვამ, ასევე გავაგრძელებ იგივე თემატიკას. და ეს განშორების შფოთვა რაც არის, საკმაოდ ხშირია ხოლმე ბაღში, როდესაც მშობელს მიყავს შვილი, ხო? და იქ ტოვებს, საკმაოდ ხშირია ხოლმე ეს რთული ქცევები, ხასიათობრივი ტანტრუმები და ძალიან კარგი იქნება თუ ბოლოსკენ მოგრჩება დრო და აუცილებლად მოვიტოვებთ, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ და რეკომენდაციები მივცეთ მშობლებს და მასწავლებლებსაც, რომლებიც ასევე არის ჩვენი აუდიტორია. აი უცხოობასთან დაკავშირებით რას გვეტყვის ქალბატონი ქეთლინი, იმიტომ რომ ვიცით რომ ასევე ეს არის ასაკობრივი განვითარების მაჩვენებელიც, როდესაც ბავშვი უცხოობს და არ მიდის, ვთქვათ, უცხო ადამიანებთან, ხო? და რა შემთხვევაში ითვლება ეს რომ არის განვითარების ნორმა და რა შემთხვევაში შეიძლება უკვე ეს იყოს თქვათ გახანგრძლივებული და სპეციალისტის კონსულტაცია იყოს საჭირო. So dear Kathleen, you talked about a very interesting topic like separation anxiety, and I think it will be worth to leave a time at the end of our conversation to talk about recommendations for teachers, because it's very common, not just at kindergarten, when parents are like leaving their children at kindergarten or daycare centers, or maybe at school even. And now can we talk about strangers' anxiety? We know that it's like part of child's normal development for some age, right? But when can we say that, first of all, what is the stranger's anxiety, and when can we say that it's part of normal development, and when do we say that we need to consult a specialist already or professional? Yeah, that's a great question. It starts around the same time and a little bit later than separation anxiety, but it tends to last maybe until child is say 3 years old, maybe even 4 sometimes. And it's really just a fear of strangers. Some children are naturally shy around strangers. Some children they're just very, very cautious about anybody they're not familiar with. Most of the time, part of this typical development is that children will relax once they know this person, they're more familiar with them, and be much more comfortable. ანუ ესეც ანუ ეს უცხოებისადმი შფოთვა, ხო? ანუ ესეც დაახლოებით იმავე ასაკში იწყებაო, თუმცა როგორც ეს განშორების შფოთვა, თუმცა ხშირად გრძელდება უფრო მოზრდილ ასაკამდე, 3-4 წლის ასაკამდე, ხო, დაახლოებით და არის თითო როგორც სახელწოდება გვეუბნება, ანუ შიში შფოთვა, რომელიც ბავშვს ეუფლება უცხო ადამიანებთან შეხებისას, ხო, ინტერაქციისას. და ნუ ეს ზოგიერთი ბავშვი არის ბუნებრივად უფრო, ვთქვათ, მორცხვი, თავისი ბუნებით, ტემპერამენტით, ან უფრო ფრთხილი, თუმცა ნუ როგორც წესი, რაც გაიცნობენ ამ ადამიანს, როგორც წესი ეს შფოთვის ინტენსივობა მცირდება. As for the second part of your question, how do we know when we need help, when it's beyond sort of normal, typical development? And there's no hard and fast rule about this, but when a child's reaction is much stronger than you would expect, or it lasts much longer, they are 6 and 7 and still crying when their parent leaves the room, or when a stranger walks in, they run away and are trembling, then we know we have a real problem.
რაც შეეხება თათიას შეკითხვის მეორე ნაწილს, რომ როდის შეიძლება მივიჩნიოთ აი ეს შფოთვა ბუნებრივად და როდის ცდება ის უკვე რაღაცა ტიპიური ასაკის ტენდენციას, ამასთან დაკავშირებით ესეთი ძალიან მკაცრი განსაზღვრული წესი არ არსებობს, თუმცა უნდა დავაკვირდეთ ბავშვის რეაქციებს და იმ შემთხვევაში თუ ეს რეაქციები არის გადაჭარბებული, ანუ განსაკუთრებულად ძლიერი და რა იგულისხმება ამაში, რომ თუ კი ბავშვი და ან გრძელდება უკვე უფრო მოსდევ ასაკამდე, მაგალითად ბავშვი არის უკვე 6-7 წლის და უცხო ადამიანის დანახვაზე აკანკალებს ან გამოხატავს მკვეთრად ძლიერ, ანუ გადაჭარბებულ შფოთვით რეაქციას, მაგალითად გარბის ოთახიდან, ხო? ანუ ასეთ შემთხვევაში ან აპროტესტებს მშობლის ოთახიდან გასვლას, ან აი ესეთ შემთხვევაში ესეთი ძლიერი გადაჭარბებული რეაქციები მიანიშნებს იმაზე, რომ საჭიროა ეს უკვე ცდება იმ ტიპური განვითარების, ასე ვთქვათ, ნორმას, ტენდენციას და ამ შემთხვევაში საჭიროა სპეციალისტთან კონსულტაციის გავლა. Also, you're right, Tantia, that I will talk more specifically about things that you can do as a parent and as a teacher to help reduce anxiety in kids. But I do want to mention right now that one of the things that makes it worse, not better, is reacting to your child's anxiety by making a bigger deal about it when you leave, by coming back repeatedly. All those things that as a parent you want to do to make your child feel better. From a behavioral perspective, what you're doing is reinforcing their behavior. So then if you stop coming back, they will be louder and more scared because they know that's what gets your attention. მე ანუ ჩვენი პირდაპირ ჩართვის ფარგლებში ანუ ბოლოსკენ ხო ვისაუბრ მეორე ნაწილში ასე რომ ვთქვათ უბრალოდ ვისაუბრებთ იმ კონკრეტულ რეკომენდაციებზე და რჩევებზე რომელთა გათვალისწინებაც მშობლებს შეუძლიათ მაგრამ ახლაც მინდა აღვნიშნო ქალბატონო კეთლინმა რომ რა არის ის რაც აუარესებს სიტუაციას ხო ანუ ასეთ შემთხვევებში ანუ როდესაც ეს არის აუარესებს ბავშვის შფოთვას ხო ანუ ეს არის როდესაც მშობელი წავედ რეაგირებს აი ამ ბავშვის წავე ემოციურ რეაქციებზე და რა იგულისხმება ამაში ხო ეს შეიძლება იყოს აი ამ საკითხების გაუთავებლივ ასე ვთქვათ განხილვა ან იმიტომ რომ აი მშობლის გადაჭარბებული რეაქცია ბავშვის გადაჭარბებულ რეაქციას ხშირად ასრულებს განმამტკიცებლის როლს ხო ამით პირიქით შეიძლება ხელი შეუწყოთ იმას რომ ბავშვს ეს რეაქციები განუმტკიცდეს და განუმტკიცდეს რა შეშავს ანუ მომავალშიც გავზარდოთ ალბათობა რომ იგივენაირად მოიქცეს ანუ ქცევა დაისწავლოს როგორც მიღების საშუალება კარგით, მოდი გავაგრძელოთ მაშინ, რამოდენიმე შეკითხვა შემოვიდა და მე პერიოდულად დავსვამ ამ შეკითხვებსაც. ვისაუბროთ უკვე სასკოლო ასაკზე და რა ფორმით შეიძლება ვლინდებოდეს. თავიდანვე აღნიშნავ, რომ რა თქმა უნდა, ესე არ არის ეს გამოყოფილი, ხო? კეთლინმაც აღნიშნა, რომ ესე ასე ვთქვათ, შეიძლება ბავშვი იყოს სასკოლო ასაკის და იგივე განშარების შფოთვაც იყოს და რაზეც თქვენ ისაუბრეთ, თუნდაც უცხოობის. ხო, უბრალოდ აქ ვსაუბრობ ტენდენციებზე ასაკობრივად, რა უფრო ხშირად ვლინდება ხოლმე. აი სასკოლო ასაკზე რომ გადავიდეთ, უკვე ყველაზე ხშირად რა ფორმით ვლინდება შფოთვა და შევეხებით ანუ რამოდენიმე ფორმაზე ვისაუბრებთ. და აქვე შემოვიდა შეკითხვა, რომ მოსწავლეს აქვს ესე შფოთავს კონკრეტულ ერთ მასწავლებელთან გაკვეთილზე და რას მირჩევდითო და ამ შეკითხვასაც აქვე დავუსვამ ქალბატონ კეთლინს. Kathleen, let's move on and let's continue our discussion about and discuss anxiety in older children like school age. As you mentioned, this separation, early age anxiety and school age, it's not separated that much. We are just talking about tendency, right? So frequent. So at school age children, what are the main manifestations of anxiety and I'm sure you're going to talk but I will mention one case ქართულადაც ვიტყვი რატომღაც არ ვახსენე რომ ძალიან ხშირია ხოლმე ამ ასაკში რომ ბავშვებიც გვეუბნებიან
და მშობლებიც აღნიშნავენ, რომ ბავშვს აქვს მაღალი აკადემიური მოსწრება, მაგრამ უშუალოდ გამოცდის ან ტესტირების დროს იმდენად შფოთავს, რომ არათუ თქვათ რაღაც ფაქტებს ვერ იხსენებს და მაღალ ნიშანს ვერ იღებს, შეიძლება საერთოდაც ასე თქვათ, აი გავიყინეო ზოგჯერ უთქვამს კიდეც რამოდენიმე წუთის განმავლობაში და ვერაფერი ვერ დავწერე. და ახლა მოკლედ ვისაუბრებთ ამის შესახებაც, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ვიცით, რომ ემოციები კოგნიტურ ფუნქციონირებაზე გავლენას ახდენს, ხო? ყურადღების კონცენტრაცია, მეხსიერება, ინფორმაციის დასწავლა, გახსენება და ზოგადად აზროვნება. I'm sorry, Kathleen, I forgot to talk about it in Georgian, so just switched in Georgian. So my question is that we know that at school age, one of the main manifestation of anxiety is test anxiety, right? And most of the time, children are saying, or even parents, that child have a high academic achievement, but during this formal testing or formal examinations, they cannot get high points. But it's not just about points, right? Sometimes they are frozen totally, and they cannot start writing or say any word. And we know that emotions and excessive emotions, for example, like anxiety, affects cognitive functioning a lot, like attention and concentration, learning, recalling some facts, and reasoning in general. So let's talk about in general discussion, school-age children, anxiety in children, and talk more specific about this kind of test anxiety. Test anxiety is very common, and although sort of research and textbooks will tell you that it typically starts in early teenage years and can be as young as 10, I've seen it in children as young as 7 or 8 at times. The pressure that children put on themselves to do well can be overwhelming. კი ბატონო, ეს საგამოცდო, ასე ვთქვათ, გამოცდებთან დაკავშირებული შფოთვა, ანუ ძალიან გავრცელებული ფენომენია, მოვლენაა და ხშირად ლიტერატურაში მითითებულია, რომ იწყება ადრეული მოზარდობის პერიოდში, ან დაახლოებით 10 წლიდან, თუმცა მე მინახავს 7 წლის ასაკის ბავშვები, რომელთაც ჰქონდათ ეს პრობლემა და რაც თავისუფლად დაკავშირებულია იმ მოთხოვნებთან, რომელსაც ბავშვები უწესებენ საკუთარ თავს, ხო? ან მაღალი, თუნდაც ეს ან მაღალი აკადემიური მოსწრების მოთხოვნა, ხო, საკუთარ თავის მიმართ. So, Tati, you mentioned this idea about attention and concentration, and I want to just briefly talk about that, because there is a process in how we learn. The first step is attention, where we pay attention to something. The second step is concentration, which is a much deeper way of paying attention and moving ideas around. And then we have to hold information in our memory to bring it in and give it back out. And that's when learning happens. So all those things need to be in place for a child to pull the information in their head out and put it down on a test. კი ბატონო, თათია, შენ შეეხე აი ამ კოგნიტურ შემეცნებით პროცესებსო, ხო? ან დასწავლას და ამაზე მინდა რომ მეც გავამახვილო ყურადღება, რომ რას მოიცავს, ხო? რაღაცა დასწავლის პროცესი, რომ პირველი არის ყურადღების მიქცევა, ხო, რაღაცისთვის. შემდეგ ეტაპზე ჩვენ გვჭირდება კონცენტრირება, რომელიც ისე ყურადღება უფრო სიღრმისეულად, ხო? და ამის შემდეგ არის უკვე ინფორმაციის შენარჩუნება, ხო? ან ინფორმაციის манипуლირება, რომ რაღაცას ვიღებ და რაღაცას გავცემთ, ხო? ვამუშავებთ, ხო? ანუ იმისათვის, რომ დასწავლა შედგეს, არის ყველა კომპონენტი უნდა შესრულდეს, ხო? უნდა იყოს ადგილზე. What happens when a child has test anxiety is their brain gets flooded with chemicals and hormones that focus all of their attention on safety. So all of the things they've been studying and truly could show they learn at another point just get pushed to the side because the body moves into this zone we call fight or flight.
right? Either stand up and fight or run away. მანამდეც ვახსენეთ, ხო, ეს ფიზიოლოგიური კომპონენტი შფოთვის და ანუ რეალურად რაც ხდება ამ დროს, ხო, ანუ შფოთვის დროს, ხო, ბავშვის ტვინი, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს ისეთი ქიმიური ცვლილებები, ხო, ანუ ქიმიური და ჰორმონალური ცვლილებები, რომელიც ართულებს, ხო, მთელ მის კონცენტრირებას, მთელ მის ყურადღებას წარმართავს უსაფრთხოებისკენ, ხო, ანუ სხეული აღმოჩნდება აი ამ ის ასე ვთქვათ პოზიციაში, როცა უნდა რაღაცა შეებრძოლოს საფრთხეს ან გაექცეს საფრთხეს და I have actually done quite a bit of counseling with children who have test anxiety. And the very first thing I tell every child is learn how to breathe through the anxiety. So taking long, slow, deep breaths, counting to 5, just one hand. You know, and if it's a young child, I use their fingers. If someone is very, very stressed out, we also use their fingers and count. And the reason we do that is that extra oxygen that goes through the body combats some of the chemicals that are making us feel so confused. კი ბატონო და ანუ მე როგორც ანუ მიმუშავეა არაერთ ბავშვთანო, რომელსაც ჰქონდა ეს უბრალოდ საგამოცდო შფოთვა და ანუ ერთ-ერთი ტექნიკა, რაც ახსენებს, ხო, ერთ-ერთი რეკომენდაცია, რაც მათთვის მიმიცია, არის ის, რომ გამოიყენებინათ სპეციალური სუნთქვითი ვარჯიშები, ეს არის ამაზე ჩვენ სხვა ჩართვისაც დროსაც ვისაუბრეთ, მახსოვს რომ სხვადასხვანაირად შეიძლება სუნთქვა, ანუ ღრმა სუნთქვის საშუალებით, ეს შეიძლება იყოს ძალიან მარტივად, ხო, ანუ 5-მდე შეიძლება დაითვალოს, ანუ შეიძლება მცირეწლოვან ბავშვებთან შეიძლება გამოყენება, ხო, ანუ თითების გამოყენებით, ხო, ანუ და რას ემსახურება სუნთქვა გვეხმარება ზუსტად აი ამ ქიმიური ბალანსის აღდგენაში, ხო, რომელიც ჩართულია აი ფიზიოლოგიური ნაწილის მოწესრიგებაში, რომელიც თან ახლავს შფოთვას. კარგით, მადლობა თამთა თარგმნისთვის. რამოდენიმე შეკითხვა შემოვიდა, მათ შორის აი ამ ემოციების და თუნდაც პანიკური შეტევის თვითკონტროლის დროს რამდენად შესაძლებელია და როგორ უნდა მოვახდინოთ და პირდებით რომ შეხვედრის ბოლოსკენ ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული რეკომენდაციებისთვის, ასე ვთქვათ, გამოყოფილი გვაქვს დრო და ამ შეკითხვებს აუცილებლად დავუსვამ ქალბატონ კეთლინს. მოდით ახლა გადავიდეთ ეგრეთ წოდებულ სოციალურ შფოთვა, სოციალურ ასე ვთქვათ ფობიაზე, როდესაც ახლა არ არსებობს ალბათ ადამიანი, რომ გარკვეულ სიტუაციაში არ ქონია მომატებული შფოთვა, ხო, სოციალურ სიტუაციებს გულისხმობ, თუმცა არსებობს შემთხვევები, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ გადაჭარბებული შფოთვა უკვე იწვევს კონკრეტულ სიტუაციებში შეიძლება ითქვას დისფუნქციასაც კი ხო, რომ ადამიანი კონკრეტულად თავის როლს ვერ ასრულებს იმ სიტუაციაში და უკვე თვითონაც საკმაოდ განიცდის ამას და მიმართავს ხოლმე სპეციალისტს რჩევებისთვის. ეხლა მინდა რომ ვუთარგმნო იგივე შეკითხვა ქალბატონ კეთლინს და ვისაუბროთ ზოგადად აი სოციალურ სიტუაციებში გამოვლენილ შფოთვაზე. Kathleen, there are a few questions about recommendations like self-management skills and promised our listeners that we have time at the end of our conversation and I'll ask you those questions. But now let's start discussion about social phobia. I think there is no one who did not like in some social situations, right? In some but when do we say that this anxiety becomes already dysfunctional? Like because a person cannot like work or learn or cannot do a presentation in front of public, and let's talk in general and give some cases. Let's say examples about social and yes, social anxiety. Sure, and I will absolutely assure you we will talk about some suggestions. So keep those questions coming if you have them. We're going to keep a score of this and make sure that all of your questions are answered before we get off tonight. So social anxiety disorder, which is also called social phobia, it kind of has two different names, is this thing that we have all experienced at some point in our life of being utterly afraid to speak in front of an audience or to do some kind of performance, music performance, dance,
completing something in front of other people is usually the most common way we experience that. პირველ რიგში აღნიშნათ, რომ ეს შეკითხვები, რომელიც შემოდის, ჩვენ აუცილებლად მოვიტოვებთ დროს ამ შეკითხვებზე საპასუხოდ, ასე რომ შეგიძლიათ განაგრძოთ მათი გამოგზავნა. ეხლა რაც შეეხება სოციალურ შფოთვით აშლილობას ან სოციალურ ფობიას, ის დაკავშირებული იმ გამოცდილებასთან, რომელიც გარკვეულწილად თითოეულ ჩვენგანს აქვს, ხო? ანუ ეს რა იგულისხმება, რომ ყველას გამოგვიცდია, რომ ზოგადად გვეუფლება გარკვეული დოზის შფოთვა, როცა გვიწევს თუნდაც საჯარო გამოსვლა ან რაიმე შესრულება სხვათან ადამიანთა სხვების თანდასწრებით, ხო? ანუ ეს შეიძლება იყოს რაღაც ცეკვითი წარმოდგენა, შეიძლება იყოს ფორტეპიანოზე დაკვრა, თუნდაც ეს ჩვენი ლაივიც. ეხლა არის ამ ტიპის, ასე ვთქვათ, ქცევა ჩვენი მხრიდან. ანუ აუდიტორიის წინაშე გამოსვლა, კი ბატონო. So the line between what is quote normal and quote not normal is a little blurry, you know, and it changes a little bit in the middle. It's not a stark, this is okay and this is not okay, but it's really a matter of degree of severity. So many of us don't like, you know, talking in front of a crowd. And I will admit, even I get anxious before I do a talk, even though I can't see all the faces out there. There are things I imagine, you know, the conversation in our head. And children are no different in that way. They have those same thoughts. Most of us get through it. We just push on. But social anxiety disorder exists when a person can't push themselves on, when the stress of the situation is too much for them to handle and they just go away. They just can't face being with other people. იქიდან გამომდინარე, როგორც აღნიშნე, ესეთი გამოცდილება არის ძალიან ტიპიური, აბსოლუტურად, ანუ ჩვენი უმრავლესობისთვის, აი ესეთი მკვეთრი გამყოფი ხაზი, თუ სად თავდება ეს ნორმა, სად თავდება ეს ნორმა, სად არის ნორმალური ტიპიური და სად იწყება უკვე ის, რასაც ჩვენ ვეძახით შფოთვით აშლილობას, არის რა თქმა უნდა რთული არ არის ესეთი მკვეთრი, მარტივად რო ვთქვათ, თუმცა ჩვენ როგორ ვსჯელობთ, ხო, ამ საკითხზე, რომ მაშინ როცა თითოეულ ჩვენგანისთვის შეიძლება იყოს გარკვეულად შფოთვის გამომწვევი, ხო, ეს აუდიტორიის წინაშე გამოსვლა, მაინც უმეტესობა ჩვენგანს შეუძლია, რომ საკუთარი თავი აიყვანოს ხელში, მოიკრიბოს ეს ძალა და მაინც, ვთქვათ, გამოვიდეს, ხო, აუდიტორიის წინაშე, ან შეასრულოს ესე თუ ის დავალება სხვების თანდასწრებით. და აი იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს უჭირს ამის გაკეთება უკვე და ვერ პოულობს ამ ძალას, ამ შემთხვევაში საუბრობთ უკვე აშლილობაზე, ხო? და ამ მხრივ ახლა ეს დამახასიათებელია როგორც დასრულებისთვის, ასევე ბავშვებისთვის. So social anxiety disorder usually begins in the teenage years as children are getting older. It can start in the preteen years, but most often we see it in 14, 15, 16-year-olds. And I will say this, it's very unusual for someone to develop a social anxiety disorder in their 30s, for example. This is something that develops in late childhood. ბატონო, ახლა ასაკთან მიმართებაში თუ კი ვიმსჯელებთ, როგორც წესი, უმეტესად იწყება მოზარდობის ასაკში 14-15 წლიდან, თუმცა შეიძლება მანამდეც იყოს მისი ნიშნები და ძალიან არატიპური და უშუალოა, რომ ადამიანს ეს სირთულეები გაუჩნდეს 30 წლის ასაკში, ხო? ანუ ეს არის ის, რაც იწყება შედარებით ადრეული ასაკიდან და მერე ვითარდება და უფრო ყალიბდება, ხო? აი როგორც დარღვევა. If you ask a child what they're afraid of, in general, we see a couple of themes. They're afraid of being judged by other people in some way, by being embarrassed or humiliated in public, and that becomes a really big one, of accidentally offending someone, saying the wrong thing in a public place, or being the center of attention. და თუ კი ამ დროს როცა ვთქვათ ვკითხავთ ხო ანუ ბავშვს აი რისი გეშინია ამ დროს არის რაღაცა ტიპიური პასუხები ხო რასაც ვიღებთ და პირველი არის ის რომ ეშინიათ რომ ვიღაცა გაკიცხავთ ხო ანუ განსჯით ან ეს შიში შეიძლება უკავშირდებოდეს იმას რომ არ გააკეთონ რაიმე სამარცხვინა ხო ან არ აღმოჩნდნენ ისეთი დამცირებულნი სამარცხვინო სიტუაციაში ან არ
მოიმოქმედონ არ თქვან რაიმე ისეთი რაც ხვისთვის იქნება ასე ვთქვათ შეურაცხყოფილი და ასევე შიში შეიძლება უკავშირდებოდეს ყურადღების ცენტრში აღმოჩენას. თამთა ძალიან საინტერესო საკითხი შეეხვა ხა კეთლინი რომ ზოგადად აი რომ ეკითხებიან ბავშვს რისი გეშინია სწორედ ამ პასუხებს იძლევიან. მოდი ცოტა სხვა კონტექსტში განვიხილოთ ეს და მე მინდა ვკითხო ის ფსიქოლოგიური ფაქტორების რაღაც სიტუაციები რამაც შეიძლება გამოიწვიოს სწორედ სოციალური ფობია თუნდაც ერთმა არაეთიკურმა მიმართვამ რაღაც კლასის წინაშე თუნდაც ან საზოგადოებაში თქვათ აი შერცხვენა რაც იმდენად სტრესულია და იმდენად მატრამვირებელად აღიქმება ბავშვის მიერ რომ შესაძლებელია სწორედ ეს იყოს გამომწვევი შემდგომში რაიმე ტიპის ფობიის ან სოციალური ფობიის განვითარების. Kathleen, thank you very much for sharing this information. And you mentioned when we ask to the child who have this excessive anxiety that what are they afraid of? They speak about being in the center of attention or being ashamed in the public. And let's talk this in a bit different context because sometimes these are the main causes child have these kind of phobias of social anxiety, right? Because there was a time, there was a situation when maybe some person made a very not very ethical comment to the child or ashamed the child, and child can have social phobia or some kind of other kind of phobia from this situation, right? From that moment, let's say more correctly. Right, you're absolutely right. And that things like bullying by being shamed in a public place can have an impact on it. Teasing a child, in a harsh way, not a fun way. Even having very controlling or critical parents can play can impact that and play a factor in their development of a social anxiety disorder. But it's always a combination of factors, right? It's never one thing. It's never one thing. Coping strategies as well, personal traits, but კი ბატონო, ანუ ქავტანი კეთლინის განცხადები, რა თქმა უნდა, ანუ ესეთი უარყოფითი გამოცდილება, ბულინგი, ან ჩაგვრა, ხო? ან ჩაგვრა, ან ის შეიძლება იყოს მართლაც ესეთი ბავშვის შერცხვენა, ხო? ანუ საჯაროდ, ან დაცინვა და ამ დაცინვაში, რა თქმა უნდა, არ გულისხმობთ ეს მეტნაკლებად უწყინარ მართლაც ისეთი ტიპის დაცინვას, რომელიც შეიძლება იყოს უკიდურესად სტრესული ბავშვისთვის, ანუ ამ ტიპის გამოცდილებებს შეუძლიათ, რომ გაზარდონ რისკი, ხო, ალბათ ეს ასე უფრო სწორი იქნება ვთქვათ, გაზარდონ რისკი ამ სოციალური შფოთვითი აშლობის ჩამოყალიბებისთვის, თუმცა აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ აქ ყოველთვის არის ფაქტორთა გარკვეული კომბინაცია და არა ერთი რომელიმე ფაქტორი, ანუ ამ შემთხვევაში ცხოვრებისეული გამოცდილება. There is even a genetic component to it in some cases. So I just want to reinforce that idea which you just mentioned, and that is that there isn't a single event that happens that suddenly causes social phobia, but it is a combination of things that happen, and usually that occur more than one time, that lead a child to develop this problem. It is something that develops, it just doesn't hit them like a disease. And in fact, children who are very, very shy are at even higher risk of developing social phobias. კომბინაციაზე ვსაუბრობთ აქ, ამ შემთხვევაში არის ბევრი მონაცემი, რომელიც მიუთითებს გენეტიკურ საფუძველზეც, ხო, ანუ გენეტიკა შეიძლება ასრულებდეს გარკვეულ როლს, ზოგადად შფოთვითი მათ შორის სოციალურ შფოთვითი აშლობის ჩამოყალიბებაში და ასევე ეს ცხოვრებისეული გამოცდილებაც, რომელიც ვახსენეთ, ხო, ეს ჩაგვრა იქნება, დაცინვა იქნება, შერცხვენა იქნება ბავშვის. ანუ ეს არ არის ისე, რომ ერთხელ მოხდა, როგორც წესი ესე არ ხდება, ხო, რომ რაღაც ერთი შემთხვევა ბავშვს და შემდეგ როგორც ასე თქვათ, დაავადება, რომ დაემართება ადამიანს, ასე ჩამოუყალიბდა, ხო? ანუ ჩვენ ვსაუბრობთ შფოთვითი აშლობის ჩამოყალიბებაზე, ანუ იწყება და ეტაპობრივად ყალიბდება, ხო? ანუ ეს და როგორც წესი ესე ტიპის გამოცდილებები
საჭიროა ესეთი არ ვიცი როგორც ანუ რამ განმეორებითი ხასიათი უნდა ქონდეს ხო ანუ როგორც წესი ერთჯერადი რაღაცა შემთხვევით ნაკლებად ხდება თქვათ ამ აშლობის ჩამოყალიბება და ის ბავშვები რომლებიც არიან თავისი ტემპერამენტით ბუნებით უფრო მორცხვები გამორჩევენ სიმმორცხვით რა თქმა უნდა არიან უფრო გაზრდილი რისკის ქვეშ ხო მათზე ეს ცხოვრებისეული გამოცდილება კიდე სხვანაირად უფრო უარყოფითად აისახება. ანუ არსებობს ეს ფიზიოლოგიური საფუძვლები, სხვადასხვა ტიპის და მათ შორის ქალბატონმა კეთილმა აღნიშნა ეს გენეტიკურიც ფაქტორი გარკვეულწილად. თუმცა, ანუ ერთი სიტუაცია არ შეიძლება იყოს ამის გამომწვევი, მაგრამ შეიძლება მოდი ასე ვთქვათ, უბიძგოს, რომ განვითარდეს ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ ვიცით რომ ერთი და იგივე სიტუაცია მსგავსად არ მოქმედებს სხვადასხვა ადამიანზე. მსგავსად მოქმედებს უბრალოდ სხვადასხვა ადამიანს და სწორედ მაგას გულისხმობდით. ეხლა მოდი დაამატოს თუ უნდა კიდევ საუბარი სოციალურ ფობიასთან დაკავშირებით. Kathleen, so we discussed that there is always some physiological causes. Certain situation can be a reason so to manifest these kind of phobias or social anxiety. So would you like to add some more information about social anxiety or can we continue and discuss more specific phobias? Thank you for asking. I just want to add that children with physical disabilities that show a facial disfigurement or impact their voice in some way tend to have higher rates of social anxiety disorder. For example, a child who has a stutter or someone who has a cleft lip that's not repaired or a large birthmark on their face tend to fall into those categories. They get bullied more often. They're stared at in public places. People don't know how to respond. And so as a result of a condition that they may have been born with, they tend to develop a social anxiety disorder. We need to pay particular attention to those kids. კი ბატონო, აქვე უბრალოდ ხო ანუ მინდა დავამატო რა ბავშვები რომლებსაც აღენიშნებათ რაიმე ფიზიკური უნარშეზღუდვა ან გააჩნიათ რაიმე ასე ვთქვათ ფიზიკური ნაკლი, ეს შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული კურდღლის ტუჩი, ხო, ან ტუჩის ნაპრალი, ან შეიძლება იყოს დაბადების ასე ვთქვათ დიდი ზომის ხალი ანუ ასეთ შემთხვევაში ანუ ეს ბავშვები არიან იქცევენ ხშირად ბუნებრივად უფრო მეტ ყურადღებას გარშემოყოფებისგან და ხშირად ანუ არიან უფრო გაზრდილი რისკის ქვეშ რომ ამ ტიპის სირთულეები ჩამოუყალიბდეთ და ამიტომ უნდა ვიყოთ ფრთხილად განსაკუთრებით მათთან მიმართებაში. Okay, thank you. ეხლა მინდა ვკითხო სპეციფიკური ეგრეთ წოდებული სპეციფიკური ფობიების შესახებ, რაც საკმაოდ გავრცელებულია და ალბათ თვითონ საუბრის დროსაც ისაუბრებს კონკრეტულ ფობიებზე, თქვენ შეგიძლიათ დასვათ ამ ასე ვთქვათ ამ საკითხზე შეკითხვები. Kathleen, let's talk about specific phobias and there can be various and they are more common like insects, phobia of insects, spiders and space, water, and let's discuss about this more in deeply, let's say. Yeah, these are what you're describing are what we call specific phobias, and they are a very intense, irrational fear about an object or an event or a thing like an insect or a rat or a cockroach, right? And we all have them. In fact, one of my favorite things to do when I meet new people is to say, what are you afraid of? What's your phobia? Because it's an opening conversation that everybody's ready to have. Phobias რაც შეეხება, ხო, phobia ეს არის შიში, ანუ გადაჭარბებული არარაციონალური შიში კონკრეტული ობიექტის და ეს ობიექტი შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაცია, შეიძლება იყოს არის ცხოველი, ფრინველი და ასე სიტუაციის მიმართ და ჩვენ ყველას გვაქვს რაღაც ამ თუ იმ ტიპის შიში, ხო? სხვა ობიექტის მიმართ და ეს იმდენად გავრცელებულია, რომ მე ხშირად ამას საუბრის წამოსაწყებადაც კი ვიყენებ, ხო? შეიძლება ადამიანს კითხო, რომ რისი გეშინია და ყოველთვის არის რაღაც რისიც ადამიანს თქვა შეიძლება განსაკუთრებულად ეშინოდეს. Yeah, and I don't mean to make light
of phobias because they are very debilitating for some people. So while they are extremely common, and everybody, or nearly everybody, has a fear of something to some extent, it's really a matter of how much it interrupts your life. და კი ბატონო, ამით რა თქმა უნდა, მე არ მინდაო რომ ეს უფრო დავაკმინო ვინმეს გამოცდილება, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ფობია ახდენს ძალიან ნეგატიურ გავლენას იმ ადამიანებს, ვისაც მართლაც აქვთ ეს და ანუ უბრალოდ მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ ჩვენგან შეიძლება რაღაცა ობიექტის მიმართ გქონდეს ეს შიში, აქ ჩვენ ვაკორდებით იმას, თუ რამდენად ძლიერია ეს შიში, ხო? და ნახე ფობიებზე ვსაუბრობთ მაშინ, როცა ეს შიში უშლის ადამიანს რეალურად ხელს ცხოვრებაში. And depending on a child's developmental age, typically they are very aware that their fear is irrational and not proportional to the event. But understanding it up here doesn't help the feeling of anxiety that happens in your body. So even when you're aware of the fact that it's, that you are not in grave danger if you are within proximity of something that makes you fearful, it doesn't stop the emotional reaction that happens. ბავშვის განვითარების ეტაპი განვითარების დონის შესაბამისად, ანუ როგორც წესი ბავშვების უმეტესობა მიციან, რომ თვითონაც იციან, რომ ეს შიში ამა თუ იმ ობიექტის მიმართ არის ირაციონალური და არის გაზვიადებული, გადაჭარბებული, თუმცა ამის თავისთავად ამის ცოდნა და ამის გააზრება არ უზრუნველყოფს იმას, რომ ეს შიში ამ შიშის დაძლევას, ხო? ანუ შეიძლება კარგად აცნობიერებდე, რომ რეალურად არ არის არ გემუქრება რეალური საფრთხე, თუ კი იქნება ამა თუ იმ ობიექტის სიახლოვეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამის გააზრებით და გაფიქრებით ეს ემოცია სადმე გაქრება და წავა. So specific phobias can occur in many different ways. They can manifest very differently. Some of the common ones, which you've already mentioned, Tatia, claustrophobia, which is a fear of being in a tight enclosed space, fear of spiders, fear of animals, fear of water. Many young people are afraid of water when they're younger, and it's something that they need help growing out of. Fear of heights, of falling. And if you go online, you'll see lists of hundreds of these. კი ბატონო, და ეხლა თითოეულმა თქვენგანმა ეხლა რომ ვთქვათ, მოძებნოს და გუგლოს აღმოაჩენს, რომ რეალურად არის ძალიან ვრცელი სია ფობიების, იქიდან გამომდინარე შეიძლება ნებისმიერ ობიექტთან დაკავშირებით იყოს, მაგრამ არსებობს რაღაც ტიპის ფობიები, რომელიც არის უფრო მეტად, ყველაზე მეტად, ასე ვთქვათ, გავრცელებული სხვადასხვა კულტურაში და ასაკობრივ ჯგუფებში, ხო? მაგალითად, შეიძლება იყოს ფრენის შიში, შეიძლება იყოს სიმაღლის შიში, შეიძლება იყოს რაღაცა ცხოველების, კონკრეტული ცხოველების შიში, ან ობობების შიში, რომელიც ასევე ძალიან გავრცელებულია, წყლის შიში და ასე შემდეგ. So, the way most people handle phobias is by avoiding the situation. And that isn't necessarily bad if it's a situation that doesn't impact your daily life. So, for example, some people, some young children in particular, develop a phobia about people dressed up in costumes like a Santa Claus or Father Christmas because you can't see their face fully. And parents, well-meaning parents, put the child right in front of there to snap a photo, right? Put it on Instagram for everyone to see. And that causes a lot of problems. But there isn't every day that you're running across a Father Christmas on the street on your way to school. So that's easy to avoid. ადამიანების უმეტესობა ამ თავის ფობიებს უმკლავდება იმით, რომ თავს არიდებს აი ამ შიშის გამომწვევ ობიექტებს და ეს არ არის მაინც ცუდი სტრატეგია, თუ კი ეს ობიექტი ან სიტუაცია რის მიმართაც არსებობს ეს შიში არ არის ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი, ხო? თუ ხშირად არ ხდება და შესაძლებელია მარტივად რო ვთქვათ, რომ მას თავი ავარიდოთ, ეს მაშინ არ არის ცუდი სტრატეგია. და მაგალითად მოიყვანა ხალხო კეთლიმა, რომ აი ბავშვებში, თქვა მცირეწლოვან ბავშვებში არის ხშირად, რომ მათ
აქვთ ეს შიში კოსტიუმირებული ადამიანების, ხო? მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს კოსტიუმი არ იძლევა ხშირად ადამიანის სახის დანახვის შესაძლებლობას და მშობლები მიუხედავად აი ამ თქვათ შიშებისა, ბავშვებს ხშირად აიძულება, რომ გადაიღონ თქვათ ფოტოები ამ სხვადასხვა გმირის კოსტიუმში გამოწყობილ პირებთან, თუმცა ეს სიტუაციაც არ შეიძლება, ანუ ეს არ არის ის, რაც ყოველდღურად ხდება, ხო? ხდება რაღაცა კონკრეტული ღონისძიებების თუ დღესასწაულების ფარგლებში. და შესაბამისად შეიძლება ამისთვის გარკვეულწილად თავის არიდება. მაგრამ თუ ადამიანი ცხოვრობს აი პირობითად სოფელში ან ქალაქგარეთ და მაგალითად ეშინია მწერების, ალბათ საკმაოდ უკვე დისფუნქციური იქნება, ხო? ეს ყველაფერი და ამ შემთხვევაში ალბათ უკვე აუცილებელია, რომ მან მიმართოს სპეციალისტს. Kathleen translated and you talked about phobias and how dysfunctional it might make us. It depends on the object of phobia, right? And if someone lives out of town in the village and she or he has the anxiety phobia of insects, it makes them very dysfunctional, right? And in that case, they have to seek help and they have to find the specialist, right? Because it's very hard, emotional. Absolutely. And so it is very dependent on the situation and environment. So as you say, you can't avoid bugs when you live out in the country in a village. You can't, some people have a fear of being in crowded places. And it's very hard for them to attend church because they're afraid that something's going to happen and they're going to be trapped in a large crowd. Those kind of fears can greatly disrupt someone's life. And so, especially when you're talking about things like bugs, because that is also very common, or spiders or snakes, very specific. We need to provide some support for that child. And usually I would start by talking to the local doctor and then if possible, work with a psychologist or a counselor if one is available, because they have very good strategies. They're trained in how to help children reduce these fears gradually and in a healthy way. What you do not want to do is throw that child into the deep end of a water, of a pond, if they're afraid. You don't want to help them get over their fear by putting a spider on their chest while they're falling asleep at night. That is not funny and it is definitely not helpful. If anything, you are causing a lot of trauma for that child. And so there used to be this old, we called it a tough love approach, where you would force the child to face their fear. But fortunately, we've learned a lot over time, and we know now that that is not only not helpful, it's really harmful. ანუ რა თქმა უნდა ის დამოკიდებულია კიდევ ერთხელ გარემოზე, იმ გარემოზე სიტუაციაზე რა გარემოში ცხოვრობს ადამიანი და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ რომ არის რაღაცა სიტუაციები რომლისთვისაც თავის არიდება კონკრეტულ ადამიანს შეიძლება არ შეეძლოს, ხო? ამის ერთ-ერთი მაგალითი არის თქვა თავშეყრის საზოგადოების თავშეყრის ადგილებს, ხო? ან დახურული სივრცის შიში, ანუ შეიძლება თუ კი ადამიანს ეშინია ამ საზოგადოების თავშეყრის ადგილებში ყოფნა, ამის გამო შეიძლება ცხოვრობს დიდ ქალაქში, შეიძლება თავს არიდებდეს თქვა არ ვიცი ეკლესიაში ხო ანუ ეკლესიური მსახურებაზე დასწრებას ან ზოგადად გადაადგილებას ხო რაც ძალიან რთული იქნება ქალაქში ხო ქალაქში შესასრულებლად აქვე უნდა აღნიშნოთ რომ ბავშვების შემთხვევაშიც ხო ანუ იმ შემთხვევაში თუ ამ სიტუაციების თავიდან არიდება შეუძლებელია უნდა ვიმუშაოთ იმაზე რომ მოხდეს ამ შიშის გადალახვა ხო ამ შიშის გადალახვის სტრატეგიებთან დაკავშირებითაც ქალბატონი კეთლინი აღნიშნავს რომ იყო ესეთი შედარებით ახლა უკვე ითვლება რომ მოძველებული მიდგომაა თუმცა არსებობდა მოსაზრება როგორც მეცნიერებს შორის ასევე ხალხშიც ხო რომ თუ ადამიანს რაღაც ეშინია, უნდა პირდაპირ მნიშვნელობითაც ხო თუ ეშინია წყლის, უნდა ვკრათ ხელი და ჩავაგდოთ წყალში, ხო? და ამით როდესაც ვაიძულებთ გააკეთოს ის რის ეშინია, ეს შიში გაქრება, ხო? მოხდება შიშის დაძლევა. ან მაგალითად ბავშვი რომელსაც ეშინია ობობის, პირდაპირ შეიძლება ეს ობობა ავიღოთ და დავასვათ გულზე, ხო? ანუ ასეთ შემთხვევაში, როგორც აღნიშნე, ეს მიდგომა არ ითვლება გამართლებულად ახლა თანამედროვე ასე ვთქვათ ხედვით, იმიტომ რომ ამას შეიძლება გამოიწვიოს ბავშვის ტრავმირება, ხო? და ეს არ არის
არ დაჭერა ბავშვის, არ არის ის გზა, რითიც ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ დავეხმაროთ შიშების დაძლევასა და მათთან გამკლავებაში. არა თუ ტრამვირება, არამედ შეიძლება საკმაოდ სავალალო შედეგები ქონდეს და მაშინაც კი თუ სპეციალისტები იყენებენ ხოლმე ლიცენზირებული სპეციალისტები ამ მეთოდს, საკმაოდ დიდხნიანი მოსამზადებელი პერიოდია და ესე რა თქმა უნდა არ ხდება ხოლმე. ამაზე არ გვისაუბრია დეტალურად და ამიტომ ჩავთვალე საჭიროდ რომ ასე ვთქვათ შემეჯამებინა. ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება და უფრო თემატურიც იქნება რომ გავაგრძელოთ ჩვენ ანუ პანიკურ შეტევებზე მინდა რომ გადავიდეთ. ჩვენ განვიხილეთ შფოთვა, სხვადასხვა მდგომარეობები განვიხილეთ და მაშინ, როდესაც არსებობს პანიკური აშლილობა, ცალკე ასევე პანიკური შეტევები არის შფოთვითი აშლილობის სხვადასხვა მდგომარეობის ერთ-ერთი წამყვანი სიმპტომი. ხო, ხშირ შემთხვევაში იქნება სოციალური ფობია, სპეციფიკური ფობიები, თუ სხვადასხვა ტიპის ფობია რაც განვიხილეთ, ხო და სწორედ ამაზე მინდა დავუსვა შეკითხვა, რა არის პანიკური შეტევა, როგორ ვლინდება და უფრო დეტალურად რომ შემდგომში გადავალთ რეკომენდაციებზე. Kathleen, so I summarized what you have talked about. I know this strategy as a flooding when the child or person fears something and there's direct manifestation to that, but even when and if a licensed specialist is using, let's say there is a lot of preparation, right? Because it's totally like we cannot use it directly. Not we, just I mean psychotherapists or psychologists or psychiatrists, and there is a lot of preparation period to use this strategy if it's used by clinicians. And let's discuss and let's move on and discuss panic attacks. There is a panic disorder itself, but we've mentioned and we discussed anxiety and different forms, different types of anxiety, right? And let's discuss panic attacks. Let's say if you agree, the main symptom, main characteristic of phobias or social anxiety. What is a panic attack? How it's manifested, and we can talk what are the recommendations for management if there is. Sure. In the definition of a panic disorder is somebody who has multiple panic attacks. So we often use these terms interchangeably. But a panic attack is a single episode that happens. It is the most extreme version of anxiety, and a person's entire body goes into a state of, I hate to use the word again, but panic, extreme fight or flight. So all of our body systems move into immediate action, screaming danger from every center of our body, every control center. And oftentimes it is, it can shut us down, but most of the time, the symptoms mimic the same symptoms as a person having a heart attack. ანუ პანიკურ, ანუ აშლილობაზე ვსაუბრობთ იმ შემთხვევაში, როცა მრავლობითად მეორდება, ხო? ანუ ეს პანიკური შეტევები, თვითონ პანიკური შეტევა ეს არის კონკრეტული ეპიზოდი, ცალკე აღებული, რომელიც გულისხმობს აი შფოთვის უკიდურეს გამოვლინებას და ამაში გულისხმობთ იმას, რომ ადამიანის თელი სხეული არის გამოხატავს აი შფოთვისთვის დამახასიათებელ უკიდურეს ნიშნებს და ძალიან ხშირად შეიძლება გარეგნულად გავდეს გულის შეტევას, ხო? ანუ ქონდეს მსგავსი სიმპტომები. So it's so much more than just somebody's mind going blank, which happens a lot with strong anxiety reactions. You can't even remember your own name at that moment. But people's fingers will get cold and kind of tingling. They'll break out in a sweat. They have a hard time. They'll often say they can't breathe. They have a hard time even catching their breath. Their heart is racing, and their body is reacting as if they are in a very serious, threatful situation. ანუ ეს არ არის უბრალოდ ის, რაც ხშირად შეიძლება სხვებს გამოგვიცდია, რომ მომატებული შფოთვის დროს თითქოს
არ გახსოვს ხო რაღაცა საკუთარი სახელი, ანუ აქ არის მთელი ფიზიოლოგიური, ანუ რეაქციების კასკადი ხო შეიძლება იყოს, ანუ თითები, ანუ სიცივის შეგრძნება თითებში, ოფლიანობა, ხო, ან დაბუჟება, ჩხლეტის შეგრძნება, შეიძლება ამ დროს ადამიანები აცხადებენ, რომ უჭირთ სუნთქვა, გულისცემა მატულობს, ანუ თითქოს ადამიანი იმყოფება უკიდურეს საფრთხეში. I think the hardest part about having a panic attack is that although it's usually caused by some serious trauma or scary event that happened in the past, when a panic attack occurs, it can occur in the absence of nothing. So it can just come on very quickly, which causes people to have a social phobia about having a panic attack in a public place. კი ბატონო, მაშინ როდესაც გამოწვევი მიზეზი შეიძლება იყოს რაღაცა წარსულში მართლა არსებული ესეთი სტრესული სიტუაცია, ანუ შემდგომში როცა მეორდება, ხო, შეიძლება გამეორდეს ისეთ სიტუაციაში, რომელიც თითქოს ამას არანაირად არ მოასწავებს, რაც ხშირად იწვევს იმას, რომ ადამიანებს სწორედ ამ შიშის ნიადაგზე რომ არ დაემართოთ ეს პანიკური შეტევა ესეთ შეუსაბამო ერთის მხრივ ესეთ უსაფრთხო ადგილას, ხშირად განაპირობებს იმას, რომ ეს აჩენს აი ამ სწორედ სოციალურ ფობიას, ხო? აი ამის შიშის, პანიკური შეტევის დამარცხის შიშის გამო. We want to be sure we're talking to children who are showing signs of anxiety because in my own experience and in my own practice, I've worked with a lot of young people who don't tell their parents that they're experiencing panic attacks because they don't understand what's happening to them and they're afraid. And they think maybe they have some serious disease or they're dying. And, you know, kids try to make sense of things without a lot of information. So they fill in the gaps with incorrect information, which causes them a lot more distress. So if you see that your child's struggling, be sure to chat with him or her. და აი მე მივიჩნევა რომ ბავშვებს რომელსაც აწუხებთ თქვა ახასიათებს შფოთვა უნდა დავწმუნდეთ რომ ანუ ამ ბავშვებთან ძალიან მნიშვნელოვანი საუბარი და იმის და რატომ იმიტომ რომ არის შემთხვევები როდესაც ბავშვს თქვა აქვს ეს პანიკური შეტევები მაგრამ ამის შესახებ არ აწვდის ინფორმაციას მშობელს არ ეუბნება იმის გამო რომ თვითონ ვერ ხსნის რა ემართება ხო როგორც აღწერეთ ანუ ის სიმპტომები ხო რაც გამოვლინებები რაც შეიძლება ქონდეს შეიძლება ბავშვს აფიქრებინებდეს იმას რომ რაიმე სხვა მძიმე დაავადება სჭირს ხო ანუ ბავშვები ვერ იგებენ რა ემართება და ცდილობენ აი ამ აზრის გამოტანას და ამის ახსნას და ხშირად მცდარად ხო ანუ არასწორი ინფორმაციით ავსებენ აი ამ იმას რისი ამ არცოდნას ხო ასე რომ ვთქვათ აი მანამ სანამ გადავალთ უშუალოდ რეკომენდაციების ნაწილზე და ქალბატონ კეთლინს დავუსვამ თქვენ შეკითხვებს თვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ განვიხილოთ სელექციური მუტიზმი და სწორედ ეს შეკითხვა მინდა ახლა დავუსვა არის შემთხვევები ვიცით როდესაც ბავშვები უფრო ხშირად ადრეულ ასაკში პატარა ბავშვები თუმცა სასკოლო ასაკის ბავშვებიც მათ შორის მხოლოდ ბაღი არ იგულისხმება ამაში კონკრეტულ სიტუაციებში არ საუბრობენ ოღონდ ეს არ არის დაკავშირებული სიმორცხვესთან, ადაპტაციასთან, ეს პერიოდი საკმაოდ ხანგრძლივად გრძელდება ხოლმე. ხო, ეს არ არის არ საუბრობ ორ კვირაზე, ერთ თვეზე. შეიძლება მთელი აკადემიური წლის განმავლობაში ბავშვი საერთოდ არ საუბრობდეს, ან თქვათ შერჩეული ყავდეს ერთი მასწავლებელი, თანაკლასელი და მათთან საუბრობდეს და ასეთი რამოდენიმე შემთხვევა მეც მქონია. და მინდა რომ სწორედ აი ხამ საკითხზე ვისაუბროთ. Kathleen, thank you again for sharing the very interesting information. And before we start our discussing several recommendations for and for teachers, let's talk about selective mutism as well. Are cases when children don't talk in one situation maybe or in several situations, right? Sometimes mainly it's kindergarten or it's school. And when we talk about selective mutism, we don't like adjustment period or when the child is shy and it's like
for a few weeks or a month. Sometimes it's during an academic year, right? And sometimes children like choose one person, one teacher or classmate, and they are talking just with them. What's this phenomenon, and when should we consult a specialist? How can we differentiate, let's say shyness and this condition? I know it's hard because it's because it is a continuum. It is challenging, right? And my answer is almost always the same, and that is, when it becomes a problem in interacting in everyday life, that's when we need to seek help. So that will be different in different situations. In a classroom, when we see a child who will only whisper to one other friend in the class and not answer the teacher or talk to anyone, those children are sometimes diagnosed, given the diagnosis of selective mutism. But really in those early years of school, preschool, kindergarten, it's part of the normal development process for a child to be shy. They're still in that stranger anxiety moment of their life. And so I'm always very cautious about using that term. However, if it continues beyond, say, I don't know, it usually goes away by about age 3. But if a child is 7 years old and still unable to talk in the classroom, then that's a moment when we want to stop and get some added help. That's when I start to see that it truly is selective mutism. კი ბატონო, ანუ ეს შეკითხვა, როდის მივხვდეთ, რომ ეს არის უბრალოდ სიმორცხვე თუ სელექციური მუტიზმი, ანუ ამ შემთხვევაში ჩემი პასუხი არის მსგავსია, როგორც სხვა შფოთვითი აშლილობების შემთხვევაში, საერთოდ აშლილობების შემთხვევაში, რომ ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ არსებობს კონტინიუმი, არ არის უბრალოდ კატეგორია ადამიანებს, რომელსაც აქვთ და არ აქვთ, არის კონტინიუმი და ამ კონტინიუმზე მაშინ, როდესაც უკვე ესა თუ ის სირთულე იწყებს ადამიანისთვის ხელის შესვლას ყოველდღიურ ცხოვრებაში, აი ეს არის ჩვენთვის როგორც წესი იმის ინდიკატორი, რომ ვთქვათ, რომ აქ არის აშლილობასთან გვაქვს საქმე და არა თქვათ ტიპიურ ნორმალურ რეაქციასთან, რაც ხდება ამ შემთხვევაში ბავშვების უმეტესობაში, ხო? და ასევე ქალბატონი კეთლინი აღნიშნავს, რომ ეს დიაგნოზი ხშირად არასწორად ხდება ხოლმე ამ ბავშვების დიაგნოსტირება ამ დარღვევით და ანუ ყოველთვის როცა თქვათ ბავშვი თავს არიდებს მასწავლებლისთვის პასუხისგაცემას, ან უბრალოდ უპირატესობას ანიჭებს, რომ მის თანაკლასელს გადაუჩურჩულოს რაღაც და სხვებს არ ეკონტაქტება, ეს არ უნდა მივიჩნიოთ ყოველთვის აი დარღვევად, აშლილობად, იმიტომ რომ უნდა გვახსოვდეს, რომ ესეც არის აი რაზეც ვისაუბრეთ ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩართვის დასაწყისში, ხო, რომ ეს უცხო ადამიანებთან დაკავშირებული, ვთქვათ, შფოთვის ეტაპის გაგრძელება შეიძლება მივიჩნიოთ და მე პირადად ძალიან ფრთხილად ვსვამ ამ დიაგნოზს, ხო, ძალიან დიდი სიფრთხილით და შეიძლება ამაზე ვფიქრობ, რომ თუ დაახლოებით 7 წლის ასაკისთვისაც ეს პრობლემა არის და ბავშვი არ ესაუბრება, ხო? არ პასუხობს მასწავლებლებს და არ შედის ინტერაქციაში გარშემოყოფებთან, ანუ აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია, თქვათ, აი ამ კონკრეტულ ამ დიაგნოზზე მივიტანოთ ეჭვი. ვარაუდოთ. I think maybe we should back up for 1 second and explain what selective mutism means, because that is a term we just start jumping into and think, well, everybody knows what that means. But just to be clear, the term mute is used when a person is unable to speak. So typically the term mute refers to somebody who has some problem with their ability to produce speech or produce sound. Selective mutism is a different condition where a person has no problems with their vocal cords, with their vocal system, and their ability to produce speech. They select out of anxiety different times in which they are willing to talk to other people. But that said, it is sometimes helpful to have a combination of a speech language therapist work with a psychologist to help children with this problem. კი ბატონო, აქვე ტერმინოლოგია რო განვარტო, ხო, ანუ სელექციური მუტიზმი, ანუ ეს მუტიზმი, ანუ ჩვენ ქართულში რაღაც სხვადასხვანაირად ვიყენებთ მაინც, ხო, მაგრამ ინგლისურში ეს
mute ანუ სიტყვა ნიშნავს მუნჯს, ხო? ანუ ადამიანი რომელსაც არ შეუძლია, ხო? ანუ მეტყველება. და ამ შემთხვევაში სელექციურ მუტიზმზე როცა საუბრობთ, აქ არ არის არანაირი დარღვევა ამ თვალსაზრისით, ხო? ეს არ არის თავისთავად მეტყველების დარღვევა და იმიტომ ქვია სელექციური, რომ ბავშვი არჩევს იმას თუ რა სიტუაციებში და ვისთან ილაპარაკოს. თუმცა ხშირ შემთხვევაში სელექციური მუტიზმის შემთხვევაშიც ხშირად არის რომ ფსიქოლოგი მუშაობს ენისა და მეტყველების თერაპევტთან ერთად. კი ბატონო, ანუ აქ რაღაც ფიზიოლოგიურ საუბრობ სამეტყველო, ასე თქვა, აპარატის, სუნთქვის რეგულაციის სირთულეები არ არის და ამ შემთხვევაში ეს არის უფრო ემოციური, სწორედ მაგიტომ საუბრობთ, ასე თქვა, შფოთვით მდგომარეობებთან მასში, ამ მდგომარეობის შესახებ. შემოვიდა რამოდენიმე შეკითხვა და ასე თქვა, შევაჯამებ ერთგვარად და ვკითხავ უკვე ქალბატონ ქეთლინს. Kathleen, there was some questions and I'll summarize those questions and let's start our recommendations part. If you would like to add like anything about anxiety, please add. And so that we can start recommendations part, let's say. Teachers and for parents mainly. So there was a few questions. One of them was about a student who has, let's say, excessive anxiety toward one teacher, and when the child enters in the room, she has a feeling or he has feeling of dizziness and some kind of panic attack, not yes, full panic attack manifestations, but feelings. I'll translate it in Georgian. I forgot. And ქართულადაც ვიტყვი დამოუწყდა შეკითხვის ქართულად წაკითხვა, ანუ ერთ-ერთი შეკითხვა იყო რომ მოსწავლეს აქვს ესეთი მომატებული შფოთვა ერთი მასწავლებლის მიმართ და როდესაც შედის კლასში აქვს თავბრუსხვევა და იგულის წასვლის მსგავსი შეგრძნებები. და ამ შემთხვევაში რა რეკომენდაციას მოგცემდით? I translated already in Georgian, so we can talk about it. Okay. This is a really interesting situation. So a child is anxious enough that she is starting to have not a full-blown panic attack, but a panic reaction, which means some very severe symptoms, such as dizziness. I mean, for me, that would be one of those red flags. Yeah. What I would say is, I would really work with the parents and the teacher together to figure out what's going on here. And in part, it would make more sense for the parent to have a conversation with your child and just say, why do you think you feel this way? What's happening? პირველში ყურადღებას გავამახვილებ იმაზე, რომ როგორც თათემ ახსენა, ხო, ანუ ბავშვის ეს რეაქცია შეიძლება არ არის პანიკური შეტევა, როგორც ასეთი, მაგრამ არის უკვე მწვავე რეაქციები, ხო, ანუ შფოთვის გამოვლინება და მე პირადად ვიმუშავებდი ამ შემთხვევაში როგორც მშობელთან, ასევე მასწავლებელთან და იმ მშობელმა და ასე მშობელს მოუწოდებდი, რომ დაალაპარაკებოდა ბავშვს, ხო, გასაუბრებოდა ბავშვს და ჩვენ ამაზე წინა ჩართვის ერთ-ერთ წინა ჩართვაში გქონდა საუბარი მშობლისა და ბავშვის კომუნიკაციაზე, ხო, და მაშინაც აღნიშნა ქალბატონ ქეთლინმა, რომ როგორ შეიძლება იყოს ეს, რომ მშობელმა კითხოს ბავშვს, რომ შენი აზრით რა იწვევს შენში ამ რეაქციებს, ხო, აი რატო გაქვს ესეთი რეაქციები. It's important that you respect the child's feelings and recognize that how they're reacting is a valid thing. It's not right or wrong, it's just happening. And it's getting in the way of their ability to succeed. So as adults, we often try to answer that question without answering the child. And we're often wildly wrong in our answers. I think the child may not know why she has this feeling, and that's okay too. But it might be that that person has a particular smell that reminds her of somebody that frightens her, or the teacher is a really big person, and the contrast between big and small makes her feel frightened. The truth is, we don't know till we ask.
კი ბატონო და ანუ ისევ საუბრობთ იმაზე რომ როგორი მნიშვნელოვანია გასაუბრება ბავშვთან და ამის კითხვა ხო და აქ უნდა გვახსოვდეს რამდენიმე მომენტი რომ ერთი რომ არ არსებობს რაღაცა სწორი და არასწორი რეაქციები ხო ან ბავშვს უბრალოდ აქვს ისინი და ჩვენ უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ კომუნიკაციის დროს ხაზი გაუსვათ იმას რომ ეს ყველაფერი ველით არ ვიცი ქართულად როგორ რომ არ მოახდინოთ არც მინიმალიზება ან ვაღიაროთ ის რომ ეს რეაქციები გვესმის რომ აქვს ხო და ამასთან ეხა ეს შეკითხვა რომ ახსენეთ რომ კითხოთ ხო აი შენი აზრი რატო გაქვს ეს რეაქციები რა თქმა უნდა შეიძლება ბავშვმა არ იცოდეს რატომ აქვს თუმცა ზოგჯერ არის რომ აქვთ მათ ამაზე პასუხი და შეიძლება იყოს ისეთი რამ რაც შეიძლება ჩვენ არც მოგვაფიქრდეს ხო დასრულებს მაგალითად შეიძლება იყოს ის რომ ეს კონკრეტული მასწავლებლის სიტყვაზე კონკრეტული მასწავლებლის არ ვიცი ხა სუნამოსანი ისე თქვა რაღაც სუნი არის ასოცირებული რაიმე სხვა გამოცდილებასთან რომელიც არის სტრესული ბავშვისთვის ხო ან შეიძლება ფიზიკურად არის ეს მასწავლებელი თქვა ძალიან დიდი ხო მოზრდილი და აი ეს კონტრასტი იწოდეს ამ ემოციებს ანუ ერთი რამ არის ფაქტი რომ სანამ არ ვიკითხავთ მანამდე ჩვენ არ გვეცოდინებთ და ჩვენი ვარაუდი შეიძლება საერთოდ არ იყოს სწორი So in addition to asking the child, involving the child in the question about what do you think is happening, you can also ask her, what do you think would make this situation better? And again, the child may not know. And you know, avoiding the situation is not a good answer. So getting that child involved gives her more power and makes her feel a little more self-confident. And working with the teacher to just try different strategies. Maybe if that teacher feels big and imposing, he can sit down when she's in the room. So he doesn't, the contrast between height isn't so great. Or maybe he can try wearing something different. აი ამ შეკითხვის გარდა რომ შენი ეს რატო გემართება ისე ხო? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვს ასევე ვკითხოთ ის რომ შენი აზრით რა დაგეხმარება ამ სიტუაციაში. და აქაც ამ შემთხვევაში შეიძლება ბავშვს არ ქონდეს ამ კითხვაზე თვითონ პასუხი. ესეთი სწორი ნუ არ იქნება სასურველი პასუხი იმის თქმა რომ ამ სიტუაციისთვის განრიდება ხო? ხა განსაკუთრებით თუ მასწავლებელია. ხო ეს ამ ბავშვის არ არის რეალისტური ეს გამოსავალი. მაგრამ შეიძლება ხო აი ამ ბავშვის პასუხების მიხედვით რაღაცა სხვა გამოსავალი სტრატეგიის მოძებნა ხო ახლა მაგალითად ხა ის რო ვახსენეთ რომ შეიძლება მასწავლებელი იყოს მართლა რაღაცა მაღალი ასეთ შემთხვევაში შეიძლება ვთხოვოთ მას და თუ ეს არის რაც იწვევს შეიძლება ამ შფოთვას შეიძლება ძალიან მარტივად თქვათ მასწავლებელი მაინც ხა თავზე არ დაათქეს ბავშვს და დაიხიოს ხო შედებით უკან და ისე გამოკითხოს ან დაჯდეს მერხდა ხო ან მაგიდასთან და ისე ურთიერთოს ბავშვს I'd like to just offer one more quick suggestion on this case before we go to other questions. Because I am a huge fan of using art as part of therapy, if a child doesn't have a clear understanding of what's happening, and you can't really figure that part out, sometimes I will have the child at home draw two pictures, one of the scary version of that teacher and one of the best version of that teacher. So a child can use, children are so creative, they can come up with a very scary version and then draw the nice version. And what you say is, okay, we're going to keep the scary version here in your desk while you're at school, and you're going to keep the nicer version of that teacher with you, either physically carrying that paper if needed, or slowly over time, keeping that nicer version inside their head. ანუ ერთ-ერთი კიდევ მე ძალიან ასე ვთქვათ მომწონს და მიყვარს ეს სხვა არტ თერაპიის ასე ვთქვათ ტექნიკები გამოყენება და ერთ-ერთი მაგალითად რაც შეიძლება იყოს ის არის ის რომ შევთავაზოთ ბავშვთან დახატოს აი მასწავლებლის ორი ვერსია ხო ერთი შეიძლება იყოს საშიში ვერსია და მეორე შეიძლება იყოს კარგი ან იდეალური ან საუკეთესო ვერსია ხო რაღაცა დადებითი
ალტერნატივა და ბავშვები ახლა მოგეხსენებათ, რომ ბავშვებს უმეტესობა ძალიან კრეატიულია, შემოქმედებითად აზროვნებს და მართლაც შეიძლება საშიში ვერსია, განსაკუთრებულად საშიშად დახატონ და შეიძლება უთხრათ, რომ ეს საშიში ვერსია კი ბატონო იყო სკოლაში ან მერხთან და ეს რაც შეეხება აი მეორე დადებით პოზიტიურ ვერსიას, ეს შეგიძლია შენატარო, ხო? შეიძლება შენატარო როგორც ფიზიკურად თან ეს ნახატი და მე უკვე ეს ნახატი, ეს წარმოდგენა თუ გამოსახულება ქონდეს გონებაში. Okay, thank you. So I will ask next questions. I'll ask first in Georgian. ანუ შემდეგ შეკითხვას დავსვამ, ესეთ შეკითხვა შემოვიდა, რომ როგორ ვასწავლოთ ბავშვს, როგორ მართოს შფოთვა, ანუ თვით მართვის სტრატეგიები და ასევე თუ არის შესაძლებელი, რომ 50 წლის ასაკში დავძლიოთ ფობია. და ამასთან მე მინდა ქალბატონ ქეთლინს ვთხოვო, რომ გავაგრძელოთ საუბარი რეკომენდაციებზე და ვისაუბროთ იმ ძირითად რეკომენდაციებზე, რასაც ვეუბნებით ხოლმე მშობელს, რომელიც ამბობს, რომ მისი შვილი გადაჭარბებულად შფოთავს. Ну, რა თქმა უნდა, აქ ინდივიდუალური საჭიროებების განსაზღვრა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ახლა ჩვენ რაზეც ვისაუბრებთ, ეს არის ზოგადი რეკომენდაციები, თუმცა ინდივიდუალური საჭიროებების და კონკრეტული, ასე ვთქვათ, რა ფორმით ვლინდება, რა ასაკში ვლინდება ფობია კი არა და ზოგადად შფოთვა უკაცრავად, ამ შემთხვევაში შეიძლება, რა თქმა უნდა, საჭიროებდეს უკვე ინდივიდუალურ კონსულტაციას სპეციალისტთან. Kathleen, so there was a few questions about self-management skills in general, and we will talk about it in recommendation part. And I would like to ask one question. There was if the person can overcome phobias at the age of 50. And after that, we can continue, and I promise I won't interrupt. We can continue talking about general recommendations, what parent can do if she or he mentions that their child has excessive, manifests some kind of anxiety. What are those general recommendations? Because we know that there is an individual needs, and in some cases, if it's too excessive and it makes person dysfunctional, they need to visit a specialist. So you will talk about it. So please. Okay, so I need you to go back and tell me the specific question now, because my brain went forward and I missed it. Okay, sorry, maybe I talked too much. So the first question was about self-management skills. Yeah. How parent or teacher can teach a child to manage their anxiety, as I mentioned. And another question was about specific phobias. If a person at the age of 50 overcome some kind of phobias, or it's the underlying meaning of the question was if it's too late, but of course not. So you will discuss this information. The short answer to that second one is it's never too late. And I don't know, I mean, this idea of overcoming, that's great. But we aren't, when you talk about anxiety in general, our goal isn't to make full anxiety go away, but to learn how to manage it. So I will go back and then talk about self-management. ბატონო, აი მეორე შეკითხვით რომ დავიწყოთ, ხო? ანუ 50 წლის ასაკში შეიძლება თუ არა რომ გადალახოს, ხო, ადამიანმა დაძლიოს ესა თუ ის ფობია, ამაზე მოკლე პასუხი არის, რა თქმა უნდა, რომ დიახ, არასდროს არ არის გვიან და არასდროს არ არის შეუძლებელი მისი გადალახვა, თუმცა აქვე ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ როდესაც საუბრობთ თუნდაც ფობიის ან ზოგადად შფოთვის გადალახვას და დაძლევას, არასდროს არ გულისხმობთ მის სრულ გაქრობას, იმიტომ რომ სწორედ ამიტომ დავიწყეთ ჩვენ საუბარი შფოთვის დადებით მხარეებსაც, რომ ის არის ჩვენ ცხოვრების ასე თქვა განუყოფელი ნაწილი, ამიტომ არ გულისხმობთ მის სრულად აღმოფხვრას, ხო? აქ ვაპარაკობთ იმაზე, რომ ის აღარ უშლიდა ხელს ადამიანის ფუნქციონირებას. I feel really strongly about teaching children how to do self-management. I think the more we help children to become more aware of their own reactions and be part of the solution in changing things, the more they're going to become healthy adults who are able to manage problems that happen in the future.
კი ბატონო, ანუ აქ ჩვენ საუბრობთ მართვაზე, ხო? და მათ შორის ბავშვებსაც, ბავშვების დახმარებაზე, როცა საუბრობთ შფოთვასთან მიმართებაში, გულისხმობთ იმას, რომ როგორ დავეხმაროთ, რომ უკეთესად მართონ ეს შფოთვა, იმიტომ რომ მე ეს არის გარანტი, რომ ისინი დასრულობაშიც, ასე ვთქვათ, გართმევენ ამას და უფრო I'm sorry. I know it can be difficult for teachers in particular because they have an entire class to teach when there's one child that really needs specific attention. There are a couple of things I would recommend right off. And those are things like talking softly and quietly to that child. So the word we use is de-escalation. We actually bring our voices down to a softer level and we talk more slowly. And it helps to bring people's emotions down. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ ანუ მასწავლებლებს მინდა მიმართო, ახლა მასწავლებელი შეიძლება უფრო რთულ სიტუაციაში იყოს, იმიტომ რომ მას ყავს მთელი კლასი, ასე ვთქვათ, სამართავი და როდესაც იქ არის ახლა ერთ-ერთი მოსწავლე, რომელიც მაღალი შფოთვით გამოირჩევა, ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება რთული იყოს, რომ ყოველთვის ინდივიდუალური ყურადღება მიაპყრო ამ კონკრეტულ ბავშვს. თუმცა არსებობს რეკომენდაციები, რომელთა გათვალისწინებაც შეიძლება ერთ-ერთი პირველი რითიც მინდა დავიწყო, ეს არის ჩვენი საუბრის მანერა. რომ როდესაც ადამიანი საუბრობს შედარებით არ ვიცი, ბილად ანუ ეს ხმა და საუბრის მანერა, რომელიც არის შედარებით რბილი, უფრო ნაზი, შეიძლება ალბათ გამოვიყენოთ სიტყვა, ანუ ეს ამას აქვს დამამშვიდებელი ეფექტი გარშემოყოფებს, ანუ ამ შემთხვევაში საუბრობთ ბავშვზე. The second thing I would say is to reward that child, help build their self-esteem by rewarding them in class with praise for even small steps. If they ask a question, even if they get it wrong, praise them. And don't make a big deal so they stand out and look special. Kids don't want that. They want to fit in. So give them praise and then move on. Oh, we lost Tomta for a moment here. Should we just wait a moment? Yes, that's right. And you can continue. Sorry, უკაცრავად ტექნიკური პრობლემისთვის, ანუ მეორე რეკომენდაცია ეხებოდა ბავშვების დაჯილდოება, შექებას, ხო? And აქ რაღაც პატარა წყვეტა იყო, ანუ სასურველი rewarding children for small achievements, even small things, but don't make a big deal out of it. კი ბატონო, Praise them and then move on. კი ბატონო, ანუ ამ წახალისების გამოყენებას, ხო? ანუ რაღაც მცირე ძალისხმევისთვის, ცივი მიღწევებისთვის. So I have two more points on this that I'd like to add because I think they're important for everyone. The third point is talk to the parents and really form a partnership. Like when a child is having a problem, it's helpful if the teacher and a parent or a caregiver can be on board together to reinforce at home and school. Reinforce what? To reinforce strategies, support, to provide the same supports at home and at school. და ნუ შემდეგი არის, რა თქმა უნდა, აქაც ჩვენ საერთოდ ამ პლატფორმაზე ძალიან ბევრს საუბრობთ მშობლისა და მასწავლებლების აღზრდელების თანამშრომლობის მნიშვნელობაზე და ნუ არც ეს პრობლემა არ წარმოადგენს გამონაკლის ამ შემთხვევაში და კაპიტან კეთლინს მოუწოდებს, რომ აი ეს მჭიდრო თანამშრომლობა მშობლსა და აღზრდელს, მშობლსა და მასწავლებლებს შორის, რომ ქონდეთ ერთიანი სტრატეგია და წაახალისონ და ერთნაირი მხარდაჭერა აღმოუჩინონ ბავშვს როგორც სახლის გარემოში, ისე სასწავლო თუ აღზრდელო სივრცეში. So the other thing about self-management that is important is encouraging children to have positive self-talk. So there's this term we use that's called cognitive reframing in English. And what that means is if a child is saying to themselves, oh, I'm so stupid, oh, I can't do this, oh, it's too hard, we need to encourage them to turn that around and say, I can give this a try. I can do this. I'll do my best. შემდეგი, ანუ ესეც არის აი მართვის სტრატეგია, ხო, ერთ-ერთი რაც შეიძლება ბავშვებს ვასწავლოთ და რაც ყურადღება უნდა გავამახვილოთ, ეს არის ეგრეთ წოდებული პოზიტიური საუბარი საკუთარ თავთან, ხო? ან ჩვენ ყველანი, არა მარტო ბავშვებს, ჩვენ ყველანი
ვესაუბრებთ საკუთარ თავს, ხო? და ზოგჯერ ეს საუბარი არის ძალიან ნეგატიური შინაარსის. ახლა ბავშვების შემთხვევაში შეიძლება იყოს, რომ აი მე სულელი ვარ, მე არ გამომივა და ასე შემდეგ. და აი ამაზე ყურადღების გამახვილება და ამის სწავლება, და ამის შეცვლა, ხო? ისე რომ აი ამ ნეგატიური შინაარსის ფრაზების ნაცვლად, რომელსაც ბავშვები საკუთარ თავს ეუბნებიან და ჩვენც ეუბნებით სხვათა შორის ჩვენ თავს, ხო? პერიოდულად ამაზე რომ ვიმუშაოთ, რომ შევაცვლევინოთ, რომ იმის ნაცვლად რომ თქვა, რომ რაღაცა სულელი ხარ, არ გამოგივა, პირიქით თქვა, რომ იცი რა, მე მაინც ვეცდები, ხო? ან თუნდაც ის რომ მაინც გამომივა, მე შევძლებ ამას. ანუ შევცვალოთ ეს ნეგატიური საუბრები პოზიტიურით. Okay, thank you for sharing these recommendations. At this time, there is no more questions, and if you want to somehow summarize our life about anxiety, and then yes. Yes, and I do have lots of suggestions. I'll give you some of the kind of highlights here, and just to mention that we will post additional information online. So if you're looking for specific things to do, for example, if your child has separation anxiety and they're very young, here are some things you can do to make that situation better. Or if they have test anxiety, here are some things. But let me just talk in general about all these types of anxieties and what we want to promote. As I said before, the goal isn't to eliminate anxiety, but to teach people the skills to manage it. პირველ რიგში აღნიშნოთ, რომ ჩვენ გარდა ამ პირდაპირ ჩართვის ჩანაწერისა, ან ამ პლატფორმაზე ვაქვეყნებთ სხვადასხვა სტატიებს, პოსტებს და აუცილებლად გამოვაქვეყნებთ დამატებით მასალას ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ვრცელი თემა, მე მგონი როგორც დავწუნდით. მაგრამ და აქვე მინდა ხაზი გაუსვა და გავემეორო, რომ ჩვენი მიზანი არ არის, არ შეიძლება იყოს და არც უნდა იყოს საერთოდ შფოთვის აღმოფხვრა, ხო? ან ჩვენი ცხოვრებიდან ის ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია, მაგრამ ვისაუბრებ რამდენიმე ესე ძირითად სტრატეგიაზე, რომელიც შეიძლება სხვა ზოგადად იქნას გამოყენებული სხვა სიტუაციაში. Okay. I think the message we want to send kids is it's okay to be scared, try it anyway, right? I would also say don't avoid situations just because they make your child anxious. That facing anxiety and anxiety-provoking situations is going to be a part of natural life. So we want to give kids the ability to deal with it, because if they avoid it, all they're learning is that they have to run away from the problem. კი ბატონო, და ანუ ბავშვებთან მიმართებაშიც, ანუ ჩვენ გვინდა რომ მთავარი ასე თქვათ გზავნილი უნდა იყოს არა ის რომ თქვათ არ კონდეს ხო შიში, ანუ მართოთ და გარდა ამისა აი სტრატეგია, თავის არიდების სტრატეგია რომ არ არის ის ძირითადი სტრატეგია, რომელსაც უნდა ვიყენებდეთ, ხო? და არ გვინდა რომ ჩვენ ეს ბავშვებშიც განვამტკიცოთ. ანუ ეს არ არის ის მთავარი სტრატეგია, რასაც უნდა დავეყრდნოთ. You kind of an addition to that is you want to respect a child's feelings of fear. You know, acknowledge those are real, but you don't want to empower them. So when this child knows they're going to be in an environment that causes them added anxiety, you can say, I know this is hard for you, but you can do it. I believe in you, and I'll be right here beside you. გარდა ამისა, კიდევ ერთი რამ, რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, ერთის ხო ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ბავშვს ესა თუ ის ემოცია აქვს, ხო? ანუ ვაღიაროთ, თუმცა არ უნდა გავაძლიეროთ, ხო? ანუ თავისთავად ეს ემოციები და უნდა ერთის ხო პატივისცეთ, თქვათ, რომ მე ვხედავ, რომ თქვათ, შენ გეშინია, მაგრამ ჯერა რომ ამას გამომკლავდები. It's helpful to be realistic. You want to stay positive with children, but don't expect an anxiety to go away overnight. So give the child some information that, today is a good day. And if you can't conquer your fear today, if you can't jump in the pool during a swimming class, or you can't walk down that street because there's a dog, then we're going to try again tomorrow, but it's okay.
You know, you are going to be okay and we're going to keep working on this. კი ბატონო. და აქ მნიშვნელოვანია ის, რომ შევინარჩუნოთ რეალისტური ხედვა, ხო? ანუ არ უნდა გქონდეს მოოდინი, რომ ერთ დღეში და ერთ დღეღამეში, ანუ გაქრება შფოთვა და ბავშვებსაც გადავცეთ ეს განწყობა, რომ მიუხედავად იმისა, შეიძლება შენ თქვა დღეს ვერ შეწელი რაღაც, ჩვენ კიდევ ვცდით, ხო? ანუ კიდევ ეცდებით და დარწმუნებული ვარ, რომ გამოგივა, ხო? A couple of things you should not do is you shouldn't ask them a lot of leading questions. For example, if a child has test anxiety, it's not helpful to look anxious and say, are you worried about this today? Are you already feeling sick? Do you have a headache? Because all that's going to do is feed their fear. And we want actually to mimic a calm and positive environment for them. ბატონო, კიდევ ერთი რამ, რაც უნდა გავითვალისწინოთ, არის რომ ავარიდოთ, მოვერიდოთ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მიმართულების მიმცემი რაღაცა შეკითხვების დასმას, ხო? მაგალითად, შეშფოთებული სახით მით უმეტეს, როცა ბავშვი ეკითხებს, რომ აი ღელა, ვთქვათ, რაღაცა სუდად ხო არ გზნობ თავს, ხო? იმიტომ რომ ანუ ჩვენ მიზანი უნდა იყოს პირიქით აი ესეთი 7 ატმოსფეროს შექმნა. უფრო გაინტენსიურებს, ასე ვთქვათ, და არა გაძლიერება, ხო, პირიქით ამ შეკითხვებით ისედაც რაღაცა შფოთვის არსებული შფოთვის გომერების გაძლიერება. The other thing you don't want to do is sort of unconsciously reinforce a child's fears. So children do pick up when parents are afraid of things, definitely. But also, if you know your child is afraid of something, I'll say a dog again, just because that came to my mind, and you're going past a dog, your own body language can start to train your child to reinforce the fear factor because you're tensing up, anticipating your child's reaction. So as a parent, one of the things you can do is force yourself to relax and breathe deeply, hold your child's hand, and present as normal a walk past that dog as you can. კი ბატონო, კიდევ ერთი რამ, ერთი რეკომენდაცია ეს არის ის, რომ მაქსიმალურად მოვერიდოთ, ან მოერიდო მშობლები ბავშვის შფოთვისა და შიშის განმტკიცებას არაცნობიერად, ხო? და ამის მაგალითი მოიყვანა ქალბატონმა კეთლინმა, რომ არის შემთხვევები, როდესაც მაგალითად მშობელმა იცის, რომ ბავშვი ეშინია ძაღლის და ქუჩაში, ვთქვათ, სეირნობისას, ამ ძაღლის დანახვისას თვითონ მშობელი არაცნობიერად შეიძლება აბსოლუტურად თავისი სხეულის ენით განამტკიცებს ბავშვის, ან თვითონ ემზადება, ხო, იმისთვის, რომ ბავშვი უნდა შეეშინდეს და ამ თავისი სხეულის ენით აბსოლუტურად შეიძლება გაუცნობიერებლად განამტკიცებს ბავშვში ამ შიშს. Couple of other quick tips I might give. One is if you know your child has especially a specific phobia, for example, and you're going to be facing that type of situation, or say it is separation anxiety, and you know you're going to be leaving your child soon and they're going to be upset about it. Try to keep that time period before they know about it relatively short. You don't want to surprise them with it. You know, you don't want it to be a shock. That doesn't make them feel safe. But you also don't want to talk 2 hours ahead of time because then they'll spend all that added time worrying and building up their anxiety. კი ბატონო, შემდეგი რეკომენდაცია ეხება იმას, რომ თუ კი მშობელმა, როდესაც მშობელმა წინასწარ იცის, რომ რაღაცა კონკრეტული სიტუაციის ან ობიექტის ეშინია ბავშვს, ან თუ მას აქვს ეს სეპარაციის ხო, განშორების შფოთვა, ანუ და იცით, რომ ეს სიტუაცია ახლოვდება, ბავშვი მოუწევს ამ სიტუაციასთან თუ რაღაც ობიექტთან, ასე ვთქვათ, შეხება, ყურადღება მიაქციეთ იმ დროს, ხო? თქვენ არ გინდა ერთის მხრივ ჩვენ მოვერიდოთ აი ბავშვის ასე უსიამოვნო გაკვირვებას, ხო? აი ამ სიტუაციასთან მოულოდნელი შეჯახებით, მაგრამ არც ის არ არის სასურველი, რომ ძალიან დიდი ხნით ადრე დავიწყოთ ამაზე საუბარი, ხო? მაგალითად, რაღაც 2 საათისთან ასე შემდეგ, იმიტომ რომ არც ის არ გვინდა, რომ წინასწარ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ბავშვმა წინასწარ იშფოთოს ამას თუ იმ სიტუაციასთან დაკავშირებით. I would say children should be part of the solution as much as possible. And of course, that's going to depend on their age and their
their intellectual cognitive development, their ability to be part of a solution. But talk things through with your child and ask them for feedback on how to make things better. და ბოლოს მინდა აღნიშნო, რომ ბავშვები მაქსიმალურად უნდა იყვნენ თვითონ ამ პრობლემის გადაჭრის პროცესის მონაწილეებიც. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული იქნება ბავშვის ასაკზე, ინტელექტუალურ განვითარების დონეზე და ასე შემდეგ. თუმცა მათი ჩართვა, მათი უკავშირი აი ამ პრობლემის დაძლევასთან, მოგვარებასთან დაკავშირებით ყოველთვის მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია. You know, you can even engage in a sort of what if situation with a child to talk through a problem. So if a child has some separation anxiety and they're worried that their parent won't come and pick them up after a birthday party, for example. And so their fear is of being abandoned, right, and left in a stranger's house. You can say, okay, if that happened, I mean, I'm going to be there. But let's just pretend what if. What if I wasn't there? What would you do? And the child can think through that problem. Well, I would go back and tell my friend's parents that you aren't there. And then you can ask, and what would that parent do? Well, they would call you. Excuse me. ასევე შეგიძლიათ შესთავაზოთ ბავშვებს ესეთ სხვადასხვა წარმოსახვითი სცენარების გამოყენებით მსჯელობა. ხო, მაგალითად, თუ იცით, რომ ბავშვს აქვს თქვენთან განშორების თქვა შიში, შფოთვა, შეგიძლიათ შესთავაზოთ ესეთი სცენარი, ხო? აი რა მოხდება, რომ თქვა თუ კი იქნები სტუმრად და შეგეშინდება რომ მე არ მოგაკითხა, ხო? ანუ დაქტოვებ იქ. და შეიძლება ეს სცენარი ერთად განიხილოთ, ხო? თქვა თუ ესეთი რამე მოხდა, მე არ გაკითხავ, რას გააკეთებ, ხო? ანუ და შეიძლება ბავშვმა თქვას, რომ მე ვეტყვი მას ჩემი მეგობრის მშობლებს ამის შესახებ. და ნუ შემდეგ კითხვა შეიძლება იყოს, რას იზამე მე ის მშობლები. ნუ მშობლები ალბათ აგირეკავენ შენ, ხო? ანუ როგორც მშობელს და ეტყვიან, რომ აკითხავ თუ არა ბავშვს და ასე შემდეგ. In sort of სიტუაციის წარმოდგენა და შემდეგ, sorry, I interrupted. Go ahead. წარმოდგენა და შემდგომ მსჯელობა, როგორ მოვიქცევდი, რაც გარკვეულწილად ამცირებს უკვე ბავშვის შფოთვას იმ არაპროგნოზირებადი გარემოს შესახებ. Sorry. Continue. No, it's the joy of Zoom. But the final sort of general suggestion I would make is try to model good behavior for children. So because anxiety is very common, and we all experience it or are familiar with it in some way, you know, you can talk to your children in a very kind of normal way about, well, I am afraid of this, or I had problems with this, and this is how I overcame it. So it can be very helpful for them to understand examples of it. And especially if the parent can explain how hard it was, but not show the emotion that used to be attached with it. So the child sees that in the future, I may still be able to talk about my own anxiety, but not feel the strong, big feelings I have today. კი ბატონო და გარდა ამისა, ნუ კიდევ ერთ-ერთი რეკომენდაცია, რაც შემიძლია მის მშობლებს არის ის, რომ თვითონ გააკეთონ მოდელირებას, ხო, ეძახით. ჩვენ თვითონ მისცენ მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება შფოთვასთან გამკლავება, ხო, ან ბავშვებს ხშირად ეხება, შეიძლება და ზუსტად ჩვენ დავიწყეთ ჩვენ ჩართვა იმაზე საუბრით, რომ ყველა ჩვენგანს ახასიათებს, ხო, შფოთვა ამა თუ იმ დოზით, რაღაც სხვა სიტუაციაში და თვითონ როცა მშობელი, თქვა, საკუთარ განსაკუთრებით მაგალითებს როცა განიხილავს ბავშვთან, ესეც არის ზუსტად იმის დემონსტრირება და ჩვენება, რომ თქვათ, ყველას ახასიათებს, მაგრამ შეიძლება მასთან გამკლავება და გარდა ამისა, როცა ამა თუ იმ სიტუაციას იხსენებს მშობელი, ოღონდ უკვე ამ შფოთვის და ემოციის გარეშე, ბავშვისთვის ესეც არის იმის განმტკიცება, იმის ჩვენება, რომ შეიძლება ესა თუ ის სიტუაცია მეც მომავალში გავიხსენო უკვე ამ ძლიერი ემოციების გარეშე და მეც გავუმკლავდა, ხო, როგორც მშობელი. Okay, thank you very much. We talked about anxiety, and we know that it's a very broad topic, right? And we talked about a lot of things. I want to thank you again, Kathleen, for being our guest speaker today and for sharing very useful and very important information. And as you mentioned, we will post some more specific recommendations on our Facebook page later, so we can finalize our today's meeting. Thank you,
dear Kathleen. Thank you, Lekuna, and thank you, Tamta, for translating our today's meeting. კარგით, მოკლედ დღეს ვისაუბრეთ შფოთვაზე, ეს არის ძალიან ფართო თემა და საკითხი, ამიტომ ვიცადეთ, რომ მეტნაკლებად ყველა საკითხს შევხებოდით და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ქალბატონ ქეთლინს, რომ გაგვიზიარა ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა ლეკუნას და თამთას, რომ მეხმარებოდნენ დღევანდელი ლაივის წაყვანაში. და მადლობა თქვენ, რომ გვისმენდით და ასე ვთქვათ, აქტიურობდით და დაგემშვიდობებით მაშინ შემდეგ შეხვედრამდე. კარგად წადო. მადლობა ყველას და ახვამდის. Thank you again. Thank you very much.